საერთოდ ადამიანი კვდება უფრო წუთი სოფლის რწმენაში. აი, ექიმის რწმენაში. ჩვენ ვატარებთ ხრწნადობას. დღითი დღე კვდებით, ხრწნადობა რა არის? ტლენი. თანდათანობით კვდომა. იშლება რა, ნელა იშლება ორგანიზმის სულ. შეუმჩნევათ ისე, რომ ჩვენ ამას ვერ ვატყობთ და უბრალოდ მე ვეჩვევით ამას, თან ფსიქოლოგია ეჩვევეჩვევა და სიბერეშიდაც რო შევდივართ, ამასა მაშინაც ვერ ატყობს ადამიანი ამას. და იმედი დარწმენა აქ იმისა, რომ ის არ მოკდება და ისევ წამალი და ისევ ექიმები. მე კითხვას ესე დავსვამ. ადამიანს ჯერ არო, ჯერ გარდაიცვლება. და მერე გარდაცვალების მერე რომ აღდგება. თუ ეს არ დაიჯერა ადამიანმა შეწუხებული იქნება რა. აი კორინთელთა წერილის პირველი წერილია ხო, მე 15 თავი მთლიანად თავი ეძღვნება აღდგომას. ეთყობა რომში გაფანტული რომის იმპერიას ხო, 60-იან წლებიდან უკვე ნერონი რომ მოვიდა, მაინც ნერონი და ესეთ პერიოდში ქრისტიანები მიმოიფანტა. განსაკუთრებით 70 წელს, როდესაც უკვე იერუსალიმი მთლიანად დარტყმული იყო ქალაქი და დაინგრა სულ ყველაფერი მიწასთან გაასწორეს, მაშინ სულ ყველა გაიფანტა რომის იმპერიაში, დღევანდელი ევროპის ტერიტორიაზე. აი რომის იმპერია იყო დღევანდელი ევროპა, მხოლოდ რო არ ჩავთავლოთ ეს ბელორუსია, უკრაინა და ურალსაკით რუსეთი. უზარმაზარი ტერიტორია რა. აი მაგ ტერიტორიაზე ყველგან გაიფანტნენ ებრაელები და უფრო მეტი შევიდა რომში, დედაქალაქში. და ეს პავლეს წერილი ჯერ რომელთა მიმართ რო წერს და მერე საბერძნეთში კორინთოში ეკლესია რო დაარსდა, ოჯახიდან რო დაიწყო და მერე ნომსვლელები ყავდა და მათ პრესიტერიც იყო. იქ მერე შევიდა ისეთი ფილოსოფიური წარმოდგენები, რომ აღდგომაზე უკვე ის დაიწყო, იცი? აი რაღაცა დაუჯერებელი იყო მოკლედ ესე, რომ ადამიანი როგორ შეიძლება აღდგეს. პავლე გამოეხმაურა ამას სულიწმიდით, რა თქმა უნდა, კორინთელთა წერილი ხო მთლიანად 16 თავისგან შედგება. იწყებს თავიდან პოლონდე და 15 თავი მთლიანად ერთი თავი დაუთმო იმას, რომ აღდგომა არის. აი რატო დაჭირდა ეგ? იმიტომ დაჭირდა იქ ქრისტიანები სკეპსისი დაეუფლა ბერს, ესე გეჭვი. ხო და ეს რამე განსხვავება არის ქრისტიანობისა იმასთან, რომელსაც ფილოსოფიური აგნოსტიციზმი ერქვა. შევიდნენ მაგ ეკლესიაში და განათლებული ადამიანები, გნოსტიკოსი, ფილოსოფოსებით, ნასაზდოები და შეარყეს ეს ხალხი. და თავისებური წარმოდგენები გააბატონეს. მაგალითად, ფილოსოფიურად სულის უკვდავება. და ცოტა ესე გაიხლიჩნენ. აი პავლე პირდაპირ ქვაქვაზე არ დაუტოვა რა. Ну, სულიწმიდა პავლეს იყენებს მათ. და ეს თავი ერთ-ერთი ძლიერი თავია. როგორ აყალიბებს თავიდან ბოლომდე ძალიან ისეთი არგუმენტებით, რომ აღდგომა რეალური რამეა, რეალური ამბავი. მე-15 თავის 57-58 მუხლებიდან რო იწება. პირველი შესავალი, პირველი 10 მუხლი შესავალი არის. და მე კონკრეტულად გადადის, ან აღდგომა თუ არ არისო, მაშინ ჩვენ ყველაზე საბრალო ბადრუკი ხალხი ყოფილვართო. თუ ქრისტე არ აღდგარაო, მაშინ არ ჩვენ აღდგებითო და თუ არ აღდგებითო, მაშინ ჩვენი ქადაგება ფუჭია და ყალბიო. აი ესე იძახის პავლე. არა, ქრისტე აღდგაო. ამიტომ ისევ შემოატრიალე ეგ საკითხი და არგუმენტირებულად ლოგიკურ იმაში რაც ჯდება, აი ეს ჩამოაყალიბა და ძალიან ძლიერი თავი არის. რა განაპირობებს აღდგომას, ამასაც აყალიბებს მერე უკვე ეფესელთა წერილის პირველი თავის 13 მუხლში, 11, 12, 13 მუხლში. ასევე გადაძახილია იოანეს პირველი წერილის 3, 4, 5 თავი. ერთ-ერთი ძლიერი წერილია, იმიტომ რომ ისეც იოანეც უტევს გნოსტიკოსებს. ახლა როცა აი ეს დღევანდელ ჩვენ ცხოვრებაში ძალიან ბევრი ამას არ კითხულობს, ამიტომ იცით რა მაინტერესებს, რატო დავსვითხა? დარწმუნებულია რომ აღდგება? აი ეს ხალხი ხო უსმენდა ამას და იმათ შეეპარათ ეჭვი. ამ ეჭვის გამო ეს წერილები რო არ დაიწერა, სულიწმიდა ღმერთი ელაპარაკება. როგორც მაგალითად მე-6 საუკუნეში ძველ წელთა აღწვეთ, როცა ისრაელიერი ბრუნდება უკან ბაბილონში, აძრის მშენებლობას ხელს უშლის ვიღაცეები და შეაჩერეს და რაღაცნაირად გაჩერდნენ. აი ღმერთმა ანგია და ზაქარია მოულინა და ისეთ რაღაცებს ეუბნება, რომ გააგრძელეს აძრის მშენებლობა. რწმენა დაუბრუნა ხალხს. საჭირო ეს ეგეთი ხალხი. პავლეც ზუსტად ღმერთმა გამოიყენა, რომ იმ ხალხს, რომელსაც აი ეს ეჭვი შეეპარათ და აღდგომა რაღაცა, იცი, აღდგომა ამოიღეს მადედან, პავლე გადაირია კინაღამ. თუ აღდგომა არ არისო, მაშინ ეს არც ქრისტე არ აღდგარაო, თუ ქრისტე არ აღდგარა, ჩვენც არ აღდგებით. თუ ჩვენც არ აღდგებით, მაშინ რაღაც ვლაპარაკოთ, ჭამოთ, სვამოთ და დროს გავატაროთო. რა შეგჩებო? მაგრამ არაო დაამატებს აღსდგა ქრისტეო. პირველი
და ქრისტეში ყველა ქრისტიანი აღსდგებო. ეხლა როგორ უნდა აღდგეს ქრისტეში ყველა ქრისტიანი? ეფესელთა წერილში პასუხია გაცემული. ესე იგი, რა გააკეთა მან, როგორ არის? რის საშუალებით აღდგები? ჩვენზეა დამოკიდებული ეს. არის მხოლოდ და მხოლოდ ადამიანის რწმენა. ამ რწმენის მეშვეობით ქრისტემ რო გაგამართლა შენ, აი ამას დოკუმენტალურად როგორც რეალური რაღაცა იღებ, რწმენაში შემოგაქვს და უკვე დაგბეჭდავს, ესე წერია, დაგბეჭდა რომ შენ ხარ სული წმინდით მერ მისი ოჯახში შესული პიროვნება. ასე რომ აღდგომა გარანტირებულია. იმიტომ რომ თვითონ იესო ქრისტე აღდგა და აღდგა სხეულით, იმ სხეულით რომელიც ჯვარზე მიაკრეს, მხოლოდ ჯვარზე რომ მიაკრეს სხეული ცოდვისა გამო. ცოდვა არ ჩანდა, აი როგორც რენტგენის სხივი არ ჩანს. წარმოიდგენთ, რადიაცია არ ჩანს. აი როცა მე რადიაციულ სხივს ან რაღაცა რენტგენს ვაშუქებ ადამიანს, ეს სხივები არ ჩანს. ცოდვა როგორც ასეთი კი არ ჩანს. კაცობრიობის ცოდვა როგორ აიღო ერთმა ადამიანმა, ეს საიდუმლოა. ეს ადამიანი იყო იესო ქრისტე. თან გარდაცვლილი ადამიანების ვინც რწმენაში მანამდე გარდაიცვალა, მესიის მოლოდეში იმათი ცოდვაც გამოისყიდა. აი ეხლა გარდაცვლილი ადამიანსაც არ გამოისყიდეს. ეხლა ვინც 21 საუკუნეში ცხოვრობს, მე-20-ში პირველი საუკუნიდან მოყოლებული, რო გარდაიცვლება ადამიანი, ის არ გამოისყიდეს ამ ცოდვას მარტივი მიზეზის გამო. შენ სიცოცხლეში უნდა გაგეცნო იესო ქრისტე. მაგრამ ქრისტემდე ვინც ელოდებოდა მესიას და ამ მოლოდეში ისინი გარდაიცვალან, აი ამ სიც ცოდვაც აიღო. უცნაურია ქართაცული კაცის ცოდვა როგორ რა არის ეს ცოდვა? და მაგიტომ ვიძახ, ესე იგი, აი ამ ერთმა კაცმა, ღმერთმა ჩვენი ცოდვა აქედან წავიდა, არაჩანს და მან მიიღო. ესე იგი, სუფთა წმინდა სხეული ცოდვით დამძიმდა და ცოდვის შედეგად რისხვა უნდა დატეხოდა თავზე. სხვანაირად არ გამოვა, იმიტომ რომ ცოდვა ღმერთი არ იღებს, რისხვა დაატყდება თავზე. აი ეს რომ დაეკვირდება რა ამას და უკვე 3 საათის მერე გარდაიცვალა, მესამე დღეს აღდგა იგი. აღდგა უკვე ამ სხეულით, მაგრამ ცოდვა გამოსყიდულია, ამიტომ განდიდებული და სახელი დაემატა. განდიდებული სხეული აქვს. სხეული იგივეა, განდიდებული და ნახაკიდება თომამ. ასე რომ ქრისტიანიც რო გარდაიცვლება, ყველა ვარიანტი აღდგება, იესო იძახის ამას მამაღმერთ. აი შენ ქრისტეში, ესე იგი, ვინც გარდაიცვლება, უცნაურია ქრისტეში როგორ უნდა გარდაიცვალოთ. წმენით. რას ქვია ქრისტეში გარდაცვალება? ჩემი ცოდვილი ბუნება მან უნდა აიღოს და მე ეს უნდა გავცვალო. წმენით. ის მაძლევს მე თავის მართალ ბუნებას და გამამართლა. ამის მერე ჩემში არის ასეთი პროცესი. მთლიანად მე ვარ უკვე ახალი ადამიანი, არა ხორცისგან შობილი, არამედ სულისგან. წმენით ამას მე რო ვიღებ, გრძელდება ჩემი ხრწნადობა სხეულის თანდათანობით, მაგრამ ამავე დროს პროპორციულად შინაგანი ადამიანი ახლდება. როგორც კი ეს ენტროპიის შედეგად ეს წავა შემოდის აღდგომის შედეგად განდებული სხეული. რამე თუ იესო აღდგა. და იესოში გარდაცვლილი ყველა აღდგება. თან აღდგება მთელი თავისი სიდიადითო. ეხლა როცა ქრისტიანობაზე ლაპარაკი, აი ბევრმა იცი ისე გა. აბა ესე რა აზრია ამ რიტუალებს და ამ მიდი მოდი და რაღაცა. ადამიანს ეგაწუხებს, ხო? ვიქნები თუ არ ვიქნები? თუ ვიქნები, როგორ ვიქნები? ეს ყველაფერი სახარებაში ხო ჩაწერილია. როგორ არ იქნება ადამიანი? მხოლოდ ყველა არა. ვინც ამას არ მიიღებს, არ იქნება. ამაზე ორი აზრი არის. ხო, ყველას არ იღებს ღმერთი. ესე იგი, განდიდებული სხეულით ხრწნევდა შეჩერდება. ხრწნა აღარ იქნება, ტლენიე. ტლენიე თუ აღარ იქნება, განდიდებული სხეულით ვარტნეთ არის. ეხლა სხვები რო აღდგებიან, აი იმათ განდიდებული სხეული კი არ ექნებათ. ისენი ცოდვილი ადამიანები, ვინც ქრისტე არ მიიღო, და რწმენა არის ხსნის რწმენა, გამოსყიდის გადარჩენის რწმენა ზია ლაპარაკი. ისენი რო აღდგებიან, აღდგებიან სხეულით, მაგრამ განსხვავება იცი რა არის? მარადიულად კვდომის იმაში შევლენ. სულ ხრწნაში იქნებიან და არ გადაივლის ეგ. აი ეგარი ტკივილის მომცემი. წარმოიდგინეთ, ტკივილი რო არ გიჩერდებოდეს წლობით და საუკუნეობით. არაფერი არ ტკენიათ? 5 წუთის ტკივილსაც ვერ უძლებთ გამაყუჩებას. გაგრძელეთ აბა ტკილი ერთი დღე, მეორე დღე, მესამე და სულ ასე მუდმივად მარადიულად. ესე ისეთი სხეული იქნება, რომ არ დაიშლება, მაგრამ კვდომა იქნება დაშლის გარეშე, იმიტომ რომ დაიშლები ტკივილი აღარ არის. და ესეთი ხალხი იქნება ჯოჯოხეთშიო. ესე იგი საშინელებაა, როცა მართლაც ერთი აღდგება განდიდებულ სხეულში, მეორე აღდგება, ესე იგი ორივე არავინ არ იქნება ადამიანი, რომელიც არ აღდგება. აბსოლუტურად ყველა აღდგება და აი ეს ადამიანები
მეორე სიკტილში შევლენ. პირველი სიკტილი თანდათანობით ხრწნადობა არის. ყოველდღურად კვდები. უმირაია უმრიო, შესეუთხა ადამს. ცოდვა რომ შემოვიდა, უმირაია უმრიო და მართლაც ესე მოხდა. 930 წლის მერე უკვე ეს მიწად მიექცეს. შეიძლება აღდგომა დაბადების გარეშე. აი ახალახ თქმა გვეუბნება რომ დაბადების გარეშე, აი დაბადების გარეშე აღდგომა არ შეიძლება. აღდგომა როცა ვლაპარაკობთ განდებული სხეულით. ქრისტიანი კი აღდგომას თუმცა მოუხმობს და იძახის აღდგომა არის განდებული სხეულზე ლაპარაკობს. ასე რომ რა სპეციფიკა ეს, როგორ უნდა მოხდეს აღდგომა კაცშულმა არ იცის რა. ღმერთმა თქვა ეს. ამისაც საჭირო არის წმენით მაგაში ჩაბმა და დარწმუნებული როცა ხარ ადამიანი, გახარებული ხარ რა მაგითი. და აქვე თუ ეს არ გაიგე, არფილი არ გამოვა. აი როგორ ხდება აქ ამის გაგება? თუ სულით არ ახარ დაბადებული, გალატელთა წერილში, ექვსე თავის ექვსე მეშვიდე მუხლებში, ახსოვთ რა წერია? თავიდან ეს იწყება, ღმერთი არ შეურაცხყოფა და ვინც რასაც თესავს, იმას მოიგებს, რასაც დასდევს, იმას მოიგებს. მე წერია ესეთი რამე: ხორცისთვის თესავ, ხორცისთვის მოიმკი ხრწნილებას და ვინც სულისთვის თესავს, სულისთვის მოიგებს მარადული სიცოცხლის, დააგვირდეთ სიცოცხლის მარადეულს. ესე იგი, რას ნიშნავს ეგა? აი ეგ რას ნიშნავს ხორცისთვის თესვა? ესე იგი, ყოფილი ადამიანი მშვენიერი და სულიერი არსება. თუ სული დაშორდა ღმერთს და ესე იგი კუდომა განვიცადეთ და მართლაც იყო ადამიანში ყველა მკვდარი იბადება, იმიტომ ადამიანიც მოკვდა, სულიერად ის მოკვდა. კავშირი გაწყდა ღმერთთან და ეს არის სიკვდილი. და იქცა ცოცხალ მშვენივრად, აი მშვენიერი სულიერ დუშევნი იყო ის. და ამუშავდა ხორცი. ესე იგი ცოდვის იარაღი არის სხეული. ხორცი. და როდესაც ქრისტიანი უკვე ამ რწმენით იბადება, ნიკოდიმოსთანაც ხო ამაზეა ლაპარაკი. ახალი ადამიანი აგეთებს რას? აი სხეული, რომელიც იარაღია ცოდვის ხელში, ამას ეს ბორკავს და აღარ მიეტვის ცოდვის ჩასადენად. იმიტომ რომ შინაგან კაცს ეს ეზიზღება. და ზუსტად ეს არის აღწერილი, რომელთა წერილის მეშვიდე თავში ჯერის კარგად აღწერილი და მერვე თავი რომ ხელა რაღაცა არის. ეს შედევრია. პავლეს წერილი, რომელთა მერვე თავი, თავიდან ბოლომდე, აი როგორ გადაიკითხავთ რა. რომ დაფიქრდებით. ესე იგი, იმდენად უცნაური რაღაცა არის, რომ ჩემ გონებაში არიტევე ეგ. ავტორიტეტი იძახის ესე იქნებაო. და ეს უნდა შეამოწმოს ადამიანმა. თითოეულ ჩვენთანგან დარწმუნებული ვარ, რომ ავტგებით. აი აქვე შეიძლება თუ არა ამის გაგება რომ აღდგები. შეიძლება გვეუნება сахарება. ესე იგი ამის წინა პირობა არის თურმე მისტიური საშუალებით დაბადება, რომელიც ავტორიტეტმა თქვა. დაბადებული ადამიანი იშვება არა ხორცის დომისაგან კიდევ იმეორება არა რაღაც სექსუალური, არამედ სულით იბადება იგი. ესე იგი ყოფილა სულიერ დაბადება. კავშირის აღდგენა ღმერთთან. და სხეული ამას პირდაპირ უჯანყდება. და იმარჯვებს სული. ესე მადრე თუ სხეული იმარჯვებდა, ტენდენცია მიდრეკილება სხეულს ხორცს აქვს ცოდვის ჩადენისაკენ. ჩვენ ამას ვაჩერებთ სახელმწიფო დონეზე და ძველი აღთქმის დონეზე ინსტრუქციებით. ესე იგი სახელმწიფო დონეზე ცოდვა როარ ჩავიდინოთ, კანონებია. მაგრამ მაინც არ გვს ყველა. ბოლომდე ვერ იცავს ვერავინ. და როდესაც ახალი ადამიანი იბადება ამ სხეულში, სრული არ აქვს ამის ჩადენის. იმიტომ რომ ამან აიღო პრიმატი. სხეული უკვე დამთავრებული, ეს იქცა უკვე რაღაც ესე იგი სამართავს საშუალებად. და ამით ხდები და აი ჩამოწერილია მე სულის ნაყოფები. ევაქციოთ ყურადღება, თუ დაბადები არ არის, სულის ნაყოფები არც არ იყოს საჭირო ჩამოეწერა. აი ეს ფორმულირება რომ არის, აქ ვიტყვით რომ ეს сахарება არის მისტიციზმზე და რაღაცა ფილოსოფიური რელიგია არის. ეს იმდენად რეალური რამეა, მე პირველ შეიძლება ვჯერა და წამს რომ დაბადება არის. დაბადება თუ არის, ყველა ვარიანტი აღდგომა არის, კაცო, განდებული სხეულით. აქედან პრობლემა მოხსნილია. და გახარებული ხარ. აი ამას ახარებს ხომ? აი წარმოიდგინეთ აღდგომაზე რომ დაიწყო ლაპარაკი საბერძნეთში ათენში არეპაქში, ბერძენი ფილოსოფოსები აეთესნენ. ისინი მიჩეული იყვნენ რაღაც ახლის თქმას. აი დაცე, ამაზე მეერეო კაცო, ეს აღდგომა გაეცინათ რა. ისინი მისტიკოსები იყვნენ და არაღიარებდნენ სხეულით აღდგომას, ისინი არაღიარებდნენ. მათთვის იყო რაღაც სულების გადასახლება. არა და ეს უფრო ცოტა დამღლელი არის, იცი, გასაგებად და ცოტა შემაშინებელი. აი ეს რა მაგარი არის და ამას არ იღებს ადამიანი, რომ ადამიანი აღდგება ამ სხეულით და განდიდებული იქნება. იესო ქრისტემ სახარებაში სულ ცირე, სულ ცირე სამჯერ გააცოცხლა მკვდარი. ო გახსოვთ სულ ცირე? ისე ოთხია სულ, ესე იგი ლაზარე არის, მიხრწნილი კაცი დააბრუნა უკან, მერე ნაინი ქრივი ქალის ნაინში,
შემდეგ სინაგოგის უფროსის ქალიში იყო გახსოვდება. მაგრამ ისინი განდიდებული სხეულით კი არ დააბრუნა. ეს ფაქტიურად არის გამოიყვანა იმ მდგომარეობიდან კლინიკური დავარქვა თუ რაღაცა და დააბრუნა ისევ. მათ განდიდებული სხეული არ ქონიათ. ისევის ჩაულებრივი ცოდვა დაცემული სხეულით შემოვიდნენ უკან და გააგრძელეს ცხოვრება და გარდაიცვალნენ. იესო ქრისტე განდიდებული სხეული თავდგა. შესაბამისად ქრისტიანი რწმენისში, როცა ქრისტეში იბადები, როცა გარდაიცვლები, განდიდებული სხეული თავდგები. ეს ახლა მისტიკოსებისთვის გაუგებარი იყო, გნოსტიკოსებისათვის და აი აქ ცოტა ისინი ეკამათებოდნენ. პავლემ ფაქვაზე არ დატოვა. ათაც თუ არ არის ავტომა და ის არ ატკინა ქრისტიანული, მაგრამ ფილოსოფია მაგაზე ადრე იზახთა ამას, ხო? ქრისტეზე ადრე იყვნენ იქ. და უამრავი ფილოსოფოსები იზახიან, რომ რაღაცა არის. ენერგია ზოგი იზახის, ვიცი, რაღაცა მდგომარეობა. მთელი სიამოვნება ისაა, რომ აი ეს სხეული, მე რომ მაქვს ეს სხეული, განდიდებული სახით დაბრუნდება? გვეუბნება მაცხოვარი კი, იმიტომ რომ პირველი თვითონ აღდგა. ვინ არ აღდგა? იესო აღდგა. განდიდებული სხეულით. და ქრისტეში ყველა გარდაცვლილი ადამიანი, რაც ნიშნავს ქრისტეში გარდაცვლილი. როდესაც იდენტიფიკაციით ჩემი ცოდვილი ბუნება მასთან წავიდა. აი ამას გონებით ვერ ახსნით ვერა. რწმენა საჭირო არის და რწმენითო წერილი ეფესელთა წერილის პირველი თავის მე-13 მუხლი. აი გადგილები თქვენ რო წაკითხული გაქვთ, გააზრებული არის. იმიტომ რომ რაც უფრო ჩვენ ვახლოვდეთ ის ასაკს, მე ადრე კი არ ვაქცევდი ამ ადგილებს ყურადღებას, უფრო სიუჟეტი გიბაცებს, უფრო რაღაცა ბატალური სცენები გავდივ ალექსის, რომელიც მექანიკური პორტოხალის გმირია, ძველი აღთქმა მოწოს ომი და რაღაცა. გარკვეულ ეტაპზე ჩვენ ცეგვიტაცებს ეგ ადგილები, მაგრამ ასაკში რომ შედიხარ უკვე და აშკარად გრძნობ იმას, რომ უკვე სხეულიც აღარ გემორჩილება, მე იქ თავში ჩანს დაავადებები, მუდმივი ექიმებთან აყალწანწალით, ბუნებრივია ფიქრობ, რომ ერეა. და მერე და მერე ნახე დააკვირდით უკვე სხვა კითხვას. რაც არ უნდა მაში კლინიკაში ვიარო, ამას მე მაინც ვერ შევაჩერებ. საღაზარზე ვიცადგა საქამდე მიდის. ვინც არ იტყუება რა, ვინც თავის თავს არ ატყუებს და გიპნოს არ იკეთებს. ჯანსაღ მდგომარეობაში ადამიანი მაინც ფიქრობს, რომ რაღაცა შეასაქმე. არ გაურბევარ ჩვენ აზრებს, ვიზიქთ რომ დღეს ყველზე მაინც გაგვიხმობს გადავალთ. მოკლედ ყველა ყდება, ყველა მიდის. აგერ ძმაკაცის დასაფლავებაზე ვიყავით იქ დედის, მამის და დათქება ჩემი დროც. ამიტომ ეხლა ამის მერე მე სატმივდივარ. ხედავ რომ მიწაში მივაბარეთ ადამიანი. ვახ არ მინდა მე მიწით ვაფთავრებთ კაცო. მიწაში როგორ შეიძლება ადამიანი იყოს? აგ როგორც კი ამ თემებმა იმძლავრა ჩვენში, ჩავიხედეთ ისე ბიბლია ხო ის არის და რაც მანამდე ჩვენთვის ახალგაზრდული რაღაცა ტემპერამენტით რო ვიყავით ჩვენ გამშვალული, ვერ ეკითხულობთ და ვერ გებულობთ. აი ეხლა გაიხსნა კარები. და ნახეთ რა წმენისა და იმედის მოცემია. რომ ადამიანი იხრწნება რა გარეგნულად, ამ ტელენიეს ვერ შევაჩერებთ. შინაგანი ადამიანი ახლდებაო. ესე იგი, თუ გვატყუებენ, ვერაფერი პოეტური შედარებაა. თუ ან უნდა მივიღოთ ეს, რომ ნამდვილად ეს არის ობიექტურად. ან კიდე ეს არის მეტაფორა. თუ მეტაფორის დონეზე დარჩებით, მაშინ ამას არაფერს ასარგებლო ის არ მოაქვს. არ არის მეტაფორა პავლე იძახს. ეს არის ნამდვილი. აი როგორ ამხნევებდა პავლე იმ ქრისტიანებს, რომლებიც დევნა შევიწროებას და სიკვდილის შინაშენი თრთოდნენ და ვეღარ არკვევდნენ თუ მოკვდებით როგორ ვიქნებით. აი ეს ამხნევებს. ნუ გეშინიათ ქრისტიანებს დევნა მიდიოდა საშინელი. რომ აღთქმა არის, არ გაცვალო ეგ ვთქვათ იმაზე, რომ თუ შეცვლე ამ რწმენას და გადაუდგები ამას, შენ დაიღუპები. არა და ნუ გეშინი ეს, რომ შენ აღთქმის საქმემდებარები, იმიტომ რომ აი პირველი იესო ქრისტე აღდგა. და თუ ვინც იესო ქრისტე აღადგენაო, შენ ქრისტეს მოწმეს არ აღადგენსო, მამაზია ლაპარაკი. ესე იგი, არის თუ არა აღდგომა რეალური მოვლენა, თუ ეს არის პოეტური ფანტაზია? ქრისტიანობაში აღდგომა არის რეალური, ობიექტური რამ, როგორც ფიზიკური დაბადება არის რეალობა. ჩვენ ფიზიკურად დავიბადეთ, რეალობა ეს არის ზღაპარი. თუმცა ძალიან ბევრისთვის ეს ისეთი ჩვეულებრივი ამბავია, თუ კარგად ვიფიქრებთ ამას, ესეც სასწაულია. როგორ ხდება დაბადება? ამა დაფიქრდით, აბა დაბადება როგორ ხდება? როგორ ყალიბდება ადამიანში თანდათანობით ხახე, ლაპარაკი, ყველაფერი, არაფრისაგან სპერმა და კვერცხუჯრედი. აი ეს როგორ ხდება? მე ამის ადამიანად ქცევა არ არის სასწაული? ასე რომ ფიზიკური დაბადებაც ქრისტიანისთვის არის დიდი სასწაული. ამას მეცნიერებით ვერამერ ამიხსნის. უცნაურ რაღაცაა, ხო? საერთოდ ნებისმიერი არსების დაბადება სასწაულზე სასწაულია. მაგრამ თვალსაჩინო ეს. ხედავ, რაღაცა თვალსაჩინოა, სასწაულად არ აღვიქვამთ.
ახლა სულიერი დაბადება არ არის თვალსაჩინო. აქ უფრო გართულებულია საქმე. არ არის რა. ესე იგი თვალსაჩინო სატანას დიდი ის აქვს. არ არის ეს ტყუილია, მეტაფორაა. იესო გვეუბნება რომ ეს ნამდვილია. ამიტომ მახასიათებელიც ასეთია. თუ გინდა რომ იგრძნო რომ შენ აქვე შენ უკვე ხარ ახალი ადამიანი, სულიერი დაბადებული, ახალი ადამიანი, დაკვირდით ახალი. თუ ძველი გარეგანი ადამიანი დღითი დღე იხსნება, შინაგანი ადამიანი ახლდებაო. ეს არის ორი ადამიანი, კაცო. რა გვატყუებენ? აი ამას ადამიანი ყურადღებას იცოდეს აქცევს, როდესაც ასაკში შედის თუ იმან არ დაუტუნი არ მოუჩლუნდა. და გამოტოვებული რაც იყო ბიბლიაში, მე ამაზე ყურადღებას ამახვილებს. ესე იგი ამ აღდგომა არის ფუნდამენტალური რამ ბიბლიაში. აი გამოიღეთ და მაგ წიგს აზრი არ აქვს. რაში მაინტერესებს ვინ სად დადიოდა და თაყვანისცემა და აღდგომა კაცო, ყველა კაცობრიობას აწუხებს, გარდაცვალება რა. ადამიანის ცევდა და ტკივილი ეს არის როგორ მივაგნო იმას უკტავება უნდა რა ადამიანს რა მოკლედ ხედავს რომ ერთი მოკტა მეორე მოკტა მიწა და არის ის ვერ გაიგო საწავი და როგორ წავი და ქეკავს მიწაში ამოთხარა ძვლებია ვაა ხარ არის გაქრა და მოიგონ ახალი თეორიები არა გადასახდა სული აი ხეში ღორში ასე გახდა რელიგიები ასე აი ამდენი რელიგიები რამ წარმოშვა სწორედ იმან რომ ადამიანი მოკტავია უკტავა ადამიანს რელიგია არ ჭირდება იმის გამო რომ ადამიანი მოკტავია, გაჩნდა სოფლიო რელიგიები. ხალხი არა რელიგია არ ქონდეს. და სხვადასხვა რელიგიური თეორიები დაყრელი არის ბატიბუტივით. ადამიანმა ვერ მიაგნო სწორი და ვერც გაიგებდა ადამიანი ამას. საჭირო იყო ღმერთის ჩარევა. ჩაერია ღმერთი, აბა ასე ხوار მიგვატოებდა. შემოდის ღმერთი იწერება წიგნი 1600 წლის მანძილზე. ირჩევს ადამიანებს, გადაეცემა ხელიდან ხელში, მოხდება ამის რედაქტირება და გავრცელება და გაფართოება. ასე მოვიდა ჩვენამდე. რა კარგი რაღაც წერია მათ ხომ? ღმერთი რომელიც ცოდვების გამოისყიდა და ცოდვილი გამოსყიდული ბუნებისა გამო რო ვიყავით დაშორებული ღმერთს, ეგ თვითონ წაიღო. თვითონ წაიღო, დაიტეხა რისხვა გარდაცვალების გამო. აღსდგა და გასუფთავდა. და ამ განდიდებული სხეულით, აი სხეული რომელიც ჯვარზე იყო გაკული, ხოლოდ განდიდებული არის ახლა, იმაში მდგომარეობდა ამის განდიდება რომ დაბრკოლება აღარ ქონდა ამ სხეულს. კედელში გადიოდა. აი ახლა ფიზიკური მასი ჩვენ კედელს ვხედავთ და თავს მივარტყავ. და რა არის ესეთი სხეული, რომ აი ეს კედელი ახლა როხა ის კედელი აღარ არის. დაბრკოლება აღარ არის. ახლა დაბრკოლებას ვხედავთ ჩვენ. მატერიული სამყაროში არის დაბრკოლება. ამ განდიდებული სხეულისთვის ეს დაბრკოლება აღარ იყო. და დაკეტილია კარები და შევიდა. კაც გონია დაკეტილი და შემოვიდა. ამ ხელა რაღაცა არის ეგა. და გაოცებული მოციქულები გაგიჟდნენ რა და იმიტომ იყო რომ კარდინალურად ყველა შეიცვალა თვით იესოს ძმებიც ორ-ორი ძმის ის მიგვიწერია მათ იაკობისა და იუდას წერილი ეს ორივე მისი ძმა იყო დედიდან რომელიც პირებდნენ მაგის დაჭერას გიჟიაო აი რამ შეცვალა მოციქულები აი ესეთ კითხვა ისმის აღდგარ იესოს ქრისტეს ნახვა მანამდე ისინი შიშრები ჩაიკეტა ყველა თუ იესო მაგათ არ გამოეცხადებოდა თაღდგომის იმას, ეგენი დარჩებოდნენ რელიგიური რაღაცა მოძღვრები და მოგონებები და თეორია და რაღაცა შექმნიდნენ. ესე იგი, ქრისტიანობა როგორც რელიგიური სოფხელობა. მაგრამ როგორც კი ეს იესო მოვიდა ამათთან, სუნთლიანად შეიცვალა ეს ხალხი. შიშრები გაყოჩაღდნენ და დამთავრდა. ამავე დროს ეს აღდგარი იესო ქრისტე ხო ბერძ გამოეცხადა. ყველაზე ბოლოსო პავლე იწერს, მე როგორც უდღეურს მე გამოეცხადაო. ესე იგი, აღდგარი ესო ამას შეხვდა. აბა ესე პავლეს რა შეცვლი, გარგამაგიჯოთ. წიგნები შეცვლი ის. რაოდენ გაოცდებით, როცა მაგალითად თუ მიდრეკილება გამიშოთ და შეხვდეს ახლა ღმერთი ნებისმიერ ჩვენდაკაც ესო რო დაგხვდეს. დარჩებით ისევ ისეთი როგორც ხართ. ვერ დავიჯერებ რა. აი გრანდიოზული რაღაცა რო შე, კი რა, ჩვეულებრივად რაღაცა განსაკუთრებულ ადამიანს შეხვდებით, დაგელაპარაკებათ და როგორ იცვლებით, ხო? ხო, ადამიანს ხო ეს ძალა არა, რაღაცა გავლენა შეუძლია და ადამიანიც კი გავლენას ახდენს მეორე ადამიანზე. არა ყველაზე რა თქმა უნდა. და მითუმეტეს ახლა ღმერთი რო შეხვდება. ავლე რადიკალურად შეიცვალა. და ამის ხადაგება მას დაავალა. წარმართების მოციქული იყო. რატო წარმართებში ხო იცით, რომ აი ამას მეტი უბედურება უნდა დატეხოთ თავზე და მართლაც შეიძლება კაცი ფანტაზიის გულისთვის სამჯერ გაიჯოხოს, გაიშოლტოს, ჩაიქოლოს. მამაშა გიჟი უნდა იყოს კაცი რა. როგორ შეიძლება? ლიდერობა არ გინდა და რელიგიას არ აღვი. იზახი რომ ქრისტე აღდგაო და ამისთვის ხდება ჯოხები. ფანტაზია თუ არის ეს ახლა გააჯოხინებ კაცს ამ ფანტაზიის გულისთვის?
საკუთართან და ხოლმე იყო მართალი. ესე იგი კიდე ასე ისმის საკითხი, აღდათ შეხვდა ამას, აღდგარი ქრისტე თუ იტყვება პავლე. მოკლედ პავლე ამ ნაჩავთოლო ჩიზოფრენიკად ან რეალისტად. აირჩიეთ რომელი გინდათ. ძალიან ბევრი აირჩიე რომ ეს ფანტაზია იყო. სხვა გამოსავალი არ არის ხალხო. ასევე იესო ქრისტე ამ ნაჩავთოლოთ რომ ეს იტყვება, აი სული იყო ან რეალურად ის აღდგა და ეს აღდგომა ხო ყველა მოციქულმა დააფიქსირა. მათე მარკოზი ლუკა იონე 4-ვე ადასტურებს რომ აღდგომა იყო. მოციქულებიც ამას ყვებიან მერე სულ ყველა. პავლემ 14 წერილი მიუძღვნა ამას. და ერთი თავი მაინც თავიდან ბოლომდე აღდგომაზე აქვს. ეს არის ძვირფასი თავი, წაკითხეთ კარგად. ყველა ჩვენს, მეც, თქვენს, ხლეშინია ეს გარკვეული დოზით. ახლა თუ არ ვამჟღავნებთ, არ ნიშნავს იმას, მაგრები ვართ. აი ეს არაფერი სასიამოვნო პროცესი არ არის, ეგ მდგომარეობა. იმით უმეტეს არ ვიცით. სულ უტრიალებს ჩემი ტვინი ამას. გავორდები ხოლმე და მე ვარ კრიტიკოსი ჩემივე ამისა. თქვათ, ესე იგი, მე უტევს რეზოს, რომელიც არის ქრისტიანი. ყოველთვის მაგალითად, აი ქეკავ. იქნებ ეს ტყუილია, იქნებ ეს არის. მოკლედ, ჩემ თავს ვეკამათები მე. სხვა თუ არა მყავს ოპონენტი, ხო? კაი არა ოპონენტი გყავდეს ათეისტი და შეგვიძლია ესეთ ეს აკოცეცებული წმენა გაქვს. მოგარყევს. ამიტომ ხშირად მე თვითონ ვაკეთებ ამ ოპერაციებს, რომ იქნებ ესე არ არის. გადავდივარ იმ პოზიციიდან. არა, ვერხსის იღებს რა. ხო, აი როცა ვკითხულობ. აღდგომა ძალიან რეალური რამეა, მეგობრებო. ვაი იმას, ვისაც ეს არ ჯერა რა. აღდგომისთვის საჭირო არის ის მითითებები შევიგრძნოთ, რაც წერი ახლა ხთმაში, განსაკუთრებით წერილებში. და როგორ აღდგება ადამიანი? მართლმადიდებლობა საერთოდ უარყოფს ამას, რომ იცოდეთ, რა, რატო გეუბნებით, რომ მართლმადიდებლობა რელიგიაა ეს, რელიგია. რელიგია კიდე არის მდარი ადამიანის ურთიერთობა ადამიანური წარმოსახვებით, ვითომ ღმერთსაც თაყვანსცემს. აღდგომაზე არაფერს არ ლაპარაკობს. ვინც ეს შეიგნო, სწორედ აი ახალი ადამიანები როცა იბადებიან სულიერად, ისინი ქმნიან ამ დედამიწაზე ელემენტარულ ცხოვრებას. ძველი ადამიანები არაფერს ვერ აკეთებს. მართლმადიდებლობაში ამოღებული აქვს, ხო, ვითომ აღნიშნავენ, აი ახლა აღდგომა იქნება აპრილში, ხო? არც დაიჯეროთ რა, ამაზე ისინი არ ლაპარაკობენ. ეს ისეა მეტაფორა, აი ნამდვილად ვიცი რომ მართლმადიდებლობაში აღდგომა არის მეტაფორა. მეტაფორა ხო იცით რა არის? ეს რაღაცაზე მიგვანიშნებს. ქრისტიანობაში მინიშნება კი არ არის, ალეგორია კი არ არის, სიმბოლო კი არ არის, რეალობაა, რეალობა. სიმბოლო რა არის? აი ეს, ნამდვილად კი არ მოხდა, ეს მიანიშნებს მაღალ სულიერებაზე. პავლე არ ლაპარაკობს ამას. ეს რეალურია, რეალური. ესე იგი, ითესება ხრწნადი და უხრწნელი იქნება. რამოდენიმე მაგალითი მოყავს. ჯერ იძახი სხეულები, თემსი სხვა არის, ფრინველი სხვა არის, ადამიანი სხვა არის, ციური სხეულები სხვა არის. დაკვირეთ რა საძახის. რა კარგად აყალიბებს ამას ლოგიკურად, რომ აღდგომა არა მეტაფორაა, არამედ რეალობაა. და აი ეს რომ უღალატად წმენა იმ ხალხს, აი ამ წერილით ისინი ისე გაამაგრა. შესაბამისად ჩვენც. აკიღა ჩვენამდე მოვიდა სული წმენდა დაწელა ღმერთ ყველაფერი. ასე რომ გარდაცვალების პერიოდი როცა უდგება ადამიანს, თუ ეს ღრმად წმენა აქვს ამაში, იმას ეს პრობლემა არ აქვს. ერთ სულს როდის დამთავრდება ეგ ამბავი. როცა ეს მოვა მაგითო რა თქმა უნდა. ყველა ადამიანი ავდგება. ქრისტეში ყველა გარდაცვლილი ავდგება, იმიტომ რომ ძველი კაცი კვდება, იესო მოკლა, წავიდეს ცოდვა, გაგვანთავისუფლა ამისგან და საშუალება მიეცა ადამიანს ღმერთმა კავშირი გააპას. ისე არ გააპავდა. და ამ სულიერი ნაყოფები ჩამოგვიწერეს თან. და აი ეს არის ყოველთვის შესამოწმებელი ჩვენთვის. სულიერი ნაყოფებით ვადასტურებთ ჩვენ, რომ ჩვენში არის ახალი ადამიანი. და ამ სხეულს, რომელი სხეულის ახლა გვაქვს, თანდათანობით რომ იხსნება, ის შინაგანი ახალი კაცი ელოდება ახალს, გამოსყიდულს. და ავდგებით. რაკიღა ქრისტე ავდგა, ჩვენც ავდგებით. თუ ქრისტე არ ავდგა, არ ჩვენ ავდგებით. ქრისტეში გარდაცვლილი ყველა ავდგება. ქრისტიანი ხარ, ნიშნავს იმას, ავდგომას ექვემდებარები. აბა ახლა სიტყვით ქრისტიანობით კი არ ავდგება ხალხი. ამისთვის საჭიროა როგორც ვულაპარაკობ, დაბადებაზე ლაპარაკი, აი მეორე დაბადება, სული წმინდით დაბადება. ეს არის სასწაული. ხო, ეს ტვინს არ ექვემდებარება. ესე იგი, ორი დაბადება სახეზე არის. ერთი ადამიანში ვიბადებით მკვდარი და მეორე სულიერად ვიბადებით ქრისტეში ცოცხალი. ძველი მოკვდა, ახალი გაცოცხლდა. ძველიდან შემოგჩა სხეული და აი ეს არის დაბრკოლება, სატანა ამას იყენებს და სვეჭვები შემოაქვს. პავლემ ეს კარგად განიცადა. და მუდმივი როგორი ბრძოლა აქვს, ეს სულს სულიერი უნდა. ხორცს ხორცისგან მიელტვის და ეს ბრძოლა არის აღწერილი მე7 თავში.
რას გააბატონებ დიდი მნიშვნელობა აქვს? ხორცს გააბატონებ, ხორცი მიელტვის ხორციელი ცოდვისკენ, ცოდვის ჩასადენად. სულიერებას გააბატონებ სულს, სული ახალ ადამიანს, ის მიელტვის სულის და ეს ჩაგრავს ხეულს, იმონებს, იქვემდებარებს დევნება, შენ ჩემი არ ახარ. დაბადებული ახალი ადამიანის სხეულზე იზახ, შენ ჩემი სხეული არ ახარ. აი დროებით ვარ, ესეც აიდუმლება, მაგრამ აუცილებლად ჩვენ ჩამომშორდები, იმიტომ რომ ეს იხრწნება. ესე იგი, ნახეთ ქრისტეში მაგალითად, ჩვენგან განსხვავებით ქრისტემაც სიკვდილი გაიარა. თან უცოდველმა. მოდის ღმერთი ადამიანის ბუნები და აბსოლუტურად წმინდა არის. მას არაფერი არ აქვს ცოდვის ნატამალი. მაშინ რატომ უნდა მომკვდარიყო ეს ადამიანი, ვინაიდან ცოდვის შედეგი კვდომა, ხრწნა, იესო ქრისტეს წლენი ხრწნადობა რამ განაპირობა? კაცობრიობის ცოდვა რო აიღო იმაგიდან დაიწყო წლენია. ისე აი გამნამოკვდარი ხო? პარადოქსია. აი ერთი საბუთი კიდე, რატომ გარდაიცვალა იესო? ჩემი ცოდვილი ბუნება რო აიღო, მას შეეხო ხრწნადობა, დაშლა და გარდაიცვალა. რისხვა დაარტყმა თავზე. მაგრამ აღდგა. ხდებით, ესე იგი შესაბამისად იგივეს გავაკეთებ მე. მაგრამ ის ამ ცხოვრებაში დააკვირდი, არ მოკვდებოდა. ეს ფუნქცია რო არ ქონოდა. არც მოვიდოდა მაშინ. თუ მოვიდა და ცოდვას არ აიღებდა, ეს მისია ქონდა მას, იგი ხო მისიონერი იყო პირდაპირი გაგებით. ჩვენ ვიხილეთ მესია გახსოვთ. აი ეს მისია ღმერთმა ეს მისია დააკისრა. აი ესეთი რო ვთქვა, წადი და აი ამ ადამიანები მომიყვანე. როგორ მოიყვან? ყველა ადამიანის ცოდვა შენ უნდა აიღო. როგორ? ეს ჩემი საქმეა. აი ამ ცოდვის იღებს ეს პიროვნება და ამის შედეგად უნდა დაიწყოს ხრწნადობა, დაშლა. სიკვდილი ხო დაშლა? იესომაც ეს განიცადა. და სამი დღე იყო, ახლა სამი დღე კი არა, 5 საათში იხრწნება გვამი, ხო იცით? 5 საათში. ეგრევე ხდება, თორე ეგრევე იწყება დაშლა. და სამი დღე ძალიან დიდი დროა, ხო? თან ეს არის გაზაფხულის პერიოდი. ხო, არ არის ზამთარი ცივი, რომ დიდხანს იყოს შენახული რაღაცა, თან მიწაში არაფლობდნენ, აკლდამებში იყო. ქვას მიადა, აკლდამაში დაასვენებდნენ. დიდი და დაახლოებით ერთი 5-10 ტონიანი ლოდი მიადეს. იმას ვერან ვერ გადააგორებდა, მithumetes მშიერ მწურვალი იესო ქრისტე ჯურიდან კეთილი ინებე და აბა გადაწეკვა. რომ გახსოვთ, ის ქვა გადაწეული იყო, ქვა ლოდი, დიდი ლოდი. 30 ვაშკაცი ვერა წევდა, ხო? იქ იესო აღარ იყო. და როეძებდნენ ისინი და მე გამოჩდა. აღმდგარი იესო. ასევე ჩვენც ეხლა პირველ ეტაპზე იესოს ორი დაბადება არ განუცდია. მან ასეთი რამე გააკეთა, ცოდვილი ბუნება შეიძინა, თუ ამას დაბადებად აღნიშნავთ, მაშინ იგი ჩემი ცოდვილი ბუნების გამო დეგრადაციაში შევიდა. მხოლოდ ეს განიცადა მან ჯვარცმის დროს. თუ ჯვარზე არ გაეყრებოდა, ისე ცოდვას ის არ აიღებდა. ესე იგი ცოდვას იღებს ეგ ჯვრის აქტი სწორედ ეგ არის. და ჩვენ ხედავთ, რომ ჯვარზე გაკურს დაეწყო ენტროპია. მანამდე ენტროპია ამას არ დაეწყებოდა. მხიარულობდა, ჭამდა, სვამდა, ეს უბრალოდ ამის შეუძლია ღმერთს. მე ერთი თვალის დახამხამებაში შეცვლა შეუძლია ყველაფრის. ახლა ჩვენ რამდენ მომარიობაში ვართ იესოსგან განსხვავებით? ჩვენ აქ როგორ გვეუბნება დაბადებაზე, აი პირველი ეს უნდა ვიხსოვოთ სულიერად. მაგრამ გვაფერხებს შეეული. ახლა ჩვენ არ ყვდებით იმის გამო, რომ ცოდვა უნდა ავიღოთ ვიღაცას. ჩვენ გვდებით ჩვენი ცოდვილი ბუნებისა გამო, მაგრამ ცოდვილი ბუნება ქრისტემ რო გამოიყიდა, ამან წარმოშვა ჩვენში ახალი ადამიანი და სულით დავიბადეთ. ეს სულიერ დაბადებული ადამიანი გამომწნეულია ამ სხეულში, იქვე თოკავს, არაძლევს საშუალებას ცოდვის ჩადენისას და თუ რაღაცა წაცდება, რაღაცა იმავე წუთში იცის ვის უნდა მიაკითხოს იოანეს პირველ წერილი. ამიტომ აი დაბომბას სატანას სადაკეთებს, იცი? შემოიტანო სკეფსი და გეონე, არაფერი დაბადებული არ ახარ. აქვე დაგვილაგა მაცხოვრმა სულიერი ناقოფები, ახალი ადამიანის ناقოფების სახეზეა. ჩვენ რომ ამას ხრიშიხრად ვიასრებდეთ, 100%-იანი დარწმუნდებით, რომ თქვენში ახალი ადამიანია. თუ მიელტვით ღვთიური ჭეშმარიტებისაკენ, ესე იგი ახალი ადამიანი ხართ. თუ მიელტვით ბიბლიური ჭეშმარიტების ცოდანზე, არაცოდნის გამრავლება, არა ვიღაცასთან თავის გამოჩენა, შინაგანი მოთხოვნილება არის ეს და არა ლაყბობა. შინაგანად გინდა ცულამის მოსმენა, ამასთან ურთიერთობა. ღმერთის აი სვამაზე ფიქრობთ, დაბადების ნიშანი ეგა. არ არის საჭირო ენებზე ლაპარაკი, გატრიალდე, გამოტრიალდე, დაეტარო სიაში, ეკლესიაში დადიხარ. მე რა ბევრ დაყალიბს. დაბადებული ხარო იესო მოთხრა. რელიგიური მოძღვარი მივიდა იქა. შენ დაბადებული არ ახარ უთხრა. ეკოდემოსმა ქრისტესთან საუბრის დროს დააფიქსირა, რომ ის დაბადებული არ იყო.
არ და კარგი რელიგიური პიროვნება იყო. ხვდებით, აღდგომისთვის საჭირო არის დაბადება. წინაპირობა ეს არის თან დაბადება, იმიტომ რომ რო აღდგება ადამიანი, განდიდებული სხეულით უნდა აღდგეს დაბადებული. უხრწნელი სხეულით ყველა რო აღდგება, ყველა კი არ იქნება ღმერთთან. ერთნი იქნებიან განდიდებული სხეულით, იესო განდიდებული აღდგა, ჩვენ არ ვიცით მეორე ადამიანის აღდგომა. იესო განდიდებული აღდგა და იყო 40 დღე. მაგრამ იქვე არის მიწერილი, რომ კაცი, რომელიც იმრწმენით, გადარჩენის წმენით არ სარგებლობს, სახსნელი წმენაა ქრისტიანობა, იესო ქრისტე, ხომ? აი, სხვა წმენით რო კვდება იგი, იგი აღდგება რა თქმა უნდა, მაგრამ არა განდიდებული სხეული და ეს სხეული, რომელიც ის აღდგება, სულ მუდმივ კვდომაში იქნება. წარმოიდგინეთ რა ტკივილებია. არ დაიშლება. მუდმივ ტკივილები აქვს ამას. კვდები და კვდები და არ კვდები. როგორი აი კვდები, კვდები და არ კვდები. და როგორ ახარი, ცი, ტანჯები რა. მოგაგიგეთ ეს რა, აღარ კვდები კაცო და რა, ნეტა მომკლა, ღმერთო და მომკლა და რა, საშინელებაა მოკლედ სხეული ისეთი, რომელიც კვდება და არ ბოლო დასასრული არ უჩანს. აბა ეს არის ჯოჯოხეთი და არა ეს მხატვრები რომ მიხატავენ. გაყრა იქ მართულების და ეგრე კი არ არის კაცო. განდიდებული სხეული. იმით არის კარგი რომ სული უკვე აი ნახე გაერთიანდა იესო ქრისტე. გაერთიანებულია. შემოვიდა და გვეუბნება, თქვენც სულიერად დაბადებული ადამიანები, გარდაცვალების შემდგომ აღდგებით განდიდებული სხეული და იქნებით ჩემთან. აი ეს არის ძალიან რწმენისა და ოპტიმიზმის მომცემი. ხო, ძალიან ისეთი არის რა, ოპტიმიストური არის ეს რა. ხო, ახლა კი როგორ გრძნობთ იცი მაგას, რომ დაიბადება ადამიანი, წინაპირობა კიდევ ვიმეორებ, აღდგომა ყველა ვარიანტში ყველა ადამიანს შეეხება. მაგრამ ლაპარაკი არის განდიდებული სხეულით ვინ აღდგება. განდიდებული სხეულით აღდგება აი აქ სულით დაბადებული ადამიანი. თუ აქ სულით დაბადებული არ ხარ, აღდგები, მაგრამ განდიდებული სხეულით არა. სხეულით, რომელიც თანდათანობით კვდება, მაგრამ ბოლო არ აქვს ამას და ღმერთთან ესეთი პიროვნება არ იქნება. მარადისობაში იქნება ჯოჯოხეთში. აი ამას გაისიგზიგანებ და თავში გაგაბიჟინებთ რა. იმიტომ არ მოწონთ ფერს ქრისტიანობა და სხვა რელიგიებში გაყვეს თავი. ნახოთ რა ელოდებოთ. ე მამას ავტორიტეტი იძახის. თუ დავამტკიცებთ იმას, რომ იესო ქრისტე ღმერთია, მაშინ უნდა დაუჯეროთ. ამიტომ ძალიან ბევრი მეჩვი შეიტანა იესო ქრისტეს ღმერთის წარმოშობის საკითხში და მონათლეს ეს როგორც ადამიანი და თუ ადამიანი ცდება და რა თქმა უნდა ახლა ამის ისენი უფრო საშინელი თეორია გადავალ სხვა თეორიაში. აგერ ბუდიზმს გაუმარჯოს ბატონო, აქეთ სხვა რელიგიები უფრო ტკბილი და უფრო სასიამოვნო რელიგიები. არ გვაშინებს არც სალხინებელით, არც ჯოჯოხეთით, არც აღდგომით და არც რაღაცებით. აგერ განდასახლება სულთა. აგეთ კაცობრიობა იმ გზას დაადგა. უმცირესობა ამას. ამიტომ ფართო გზაზე აი ესენი წავიდნენ, ვიწრო გზაზე ერთეულები დარჩნენ. ეს იმიტომ რომ ვიწროზე ცოტანი არიან, დროშიც გაიწელა დაგვიანება იესო ქრისტეს, რომ გარკვეული რაოდენობის ხალხი უნდა დაგროდეს და შეივსოს ის ახალი ცა და ახალი დედამიწა, რომელიც გააჩინა. ორი კაცი იქ არ შეიძლება შევიდეს. ისევე როგორც ჩვენ დაგველოდა და ადამითა და ევით ახლა მამა ახსებოდა იქ. აი დაგველოდა ჩვენც რა. აიწელა დროში და გამრავდა ხალხი. წარმოამდგენ მას ახლა მეორედ კიდე დაიწყო და კიდე დიდხანს დაგველოდა. ამასობაში 8 მილიარდს მივახციეთ. კიდე ელოდება მიახცევს 30-40 მილიარდს. და არც თუ საფუძვლოს წორსაკეთებს, რაღაც შეიძლება არც წორსაკეთებს ამას. აი ეს წმენის მომცემია და ყოველთვის უნდა ვიცოდეთ ჩვენ წმენა როგორ აქვს. ეს სახსნელი წმენაა, სპასაიუშე უშულად. სპასაიუშე ვერა არის ეს. თუ ესეთი წმენა არ აქვს სპასაიუშე, მამაკ წმენა აქვს ინდოელსაც. ყველას აქვს წმენა, ხო, იაპონელებს იმერ თავთავენ რელიგიის. აი რატო ვიძახი რომ მართლმადლობას რატო უტევ? იგი ის არ მაინტერესებს. აი ამათან ეს ამოღებულია თუ იცი. აი კათოლიკებთანაც არ არის ეგა. ის იძახე მეტა ამაგათან აღდგომა მეტაფორაა. ყველაფერში ჩანს, ყველაფერში ჩანს მართლმადლობაში რომ აღდგომა და შობა არის მეტაფორა, სიმბოლო. არ შეძრა ამ ამბავმა, იცი არავინ, არ გაახარა რა. და ცხოვრებას არაფერი არ შეეხო. და ამიტომ არის ეს ყველასთვის არ არის მეგობრებო. ეს მართლაც არ ვიცი როგორ არის ღმერთი წინაწინ ართაც აი ამდენი რო იფიქრა კალვინმა და იმიტომ მივიდნენ აი გამორჩევის თეორიასთან რა. ღმერთი რა უცნაური ერთს გაუხსნის? აი ეს გებულობს მეორე ვერა. რაცა უნდა აკითხო? და როცა ადამიანი აი ესეთ მდგომარეობაში, ესეთ მდგომარეობაში რომ დაავადება შეეყარა ამ კურნოს, მზად არის თუ არა ის რომ აი ამ სხეულში იმ მოასწრო და დაიბადა? იმიტომ დასაბადებლად ეს სხეული სხვა სხეული არ გამოდგება. თუ გარდავიცვალე ჩვენ დაუბადებელი,
ჩვენ სხვა სხეულში აღარ დავიბადებით, გამორიცხულია. აქ უნდა მოხდეს ეს, აქ. ქრისტიანობა ამით გასხოვდება სხვა რელიგიებისაგან. სხვა რელიგიები იქ თავაზობს რა, იქ ქნები, აქ ეს შეასრულე, თქვა ამოდი, არ გამოტოვოვისა, ეს ლოცვები, რაღაცები, დღესასწაულები და დამთავრდა. ეს ყველაფერი ეს ინსტრუქცია შეასრულე და იქით კარგად იქნები. არ არის ეს ქრისტიანი ძახისაოს. ქრისტიანობა კი ქრისტია, ხო? აბა ნახეთ ქრისტეს ძახის მაგას. აბას ნახეთ, აი მეტაფორას ხმარობს, გვატყუებს, თუ გვატყუებს ღმერთი არ ყოფილა და თუ ღმერთი არ ყოფილა და ადამიანია, მაშინ სწორია რომ გადავიდეთ ვისაც სად მოიპრიანება. სამყარო ღმერთმა შექმნა და ის რატომ მოგვატყუებს? ცოდვა დაცემული ადამიანი იმდენად საშინდა მდგომარეობაში არა, ღმერთთან ღმერთი არ იკარებს ცოდვილ ადამიანს, იმიტომ კი არა თვითონ რამე მოუვა. აი ცოდვილი ადამიანი ვერ გაუძლებს რისხვას და ტყავი გაძვრება. ამიტომ კითხვა ასე ისმის, იესომ რისგან გადაგვარჩინა? აი კითხვა რო დასვა, რისხვისგან. ღმერთის რისხვისაგან. ის რისხვა, რომელსაც უნდა დატეხოთ ადამიანს, იესო ქრისტე მიიღო. ამის შედეგად ცოდვილი ბუნება რო კაცობრიობის აიღო, დაიწყო ხრწნადობა და დაიშალა და გარდაიცვალა. გარდაცვალების მერე აღდგა. აღდგა განდიდებული სხეული. უცებ შეიცვალა ესა და განდგანდა. იმთავითვე განდიდებული სხეული ქონდა მაგას. დროებით ცოდვა აიღო ჩვენი, ისე როგორ არის ნახეთ ფილოსოფოსებსაც ტვინი რო ქონდეს, აი ახაც ფილოსოფიუდან შეხვიდე უნდა და სწორი ეს. მისტიკოსები რომ მისტიკოსებენ, თუ მისტიკაში დარჩებით, ქრისტიანობა უფრო ძლიერი მისტიციზმია ვიდრე იმათი ფილოსოფია. დრო აი ახაც ნაკვირეთ, ესე იგი მაცხოვარს ესე იგი არა აქვს ცოდვილი ბუნება, შესაბამისად არ უნდა მოკვდეს, იმიტომ რომ ცოდვის შედეგი სიკვდილია. იესოს ცოდვა არა აქვს, ესე იგი არ უნდა მოკვდეს. მაშინ რატომ მოკვდა? ცოდვილი ბუნება აიღო. მაგიტომ მოკვდა. მოკვდა? აღდგა. შესაბამისად ჩვენ ქრისტეში გარდაცვლილები აღდგებით? აღდგებით. რატო? ქრისტე აღდგა. ვიბადებით ცოდვილი? რატო? ადამი ჩვენ ზიწინ იყო. ადამში დავიბადეთ. თუ ადამში ცოდვილი დავიბადეთ, შესაბამისად ქრისტეში გარდაცვლილები აღდგებით ქრისტეში. ასე რომ აღდგომა რეალური მოვლენა არის მეგობრო. ეს თუ არ გახარებს, რანაირი ქრისტიანი ხარ? ქრისტიანმა იფიქროს აღდგომაზე, ამის მისტერიაზე და ურჩევ წაიკითხოს ადგილები ამის შესახებ. არის თუ არა აღდგომა? ძველ აღდგომაში ცარი აღდგომები. ბევრი გაუწო, მაგრამ განდიდებული სხეულით არავენ. ორი პიროვნება, რომელიც მეტამორფოზა განიცადა და წავიდა. მიწერის ხელ შეიცვალა. ორი, ილია ვიცით ჩვენ და ენოქი. ერთგვარი წინასახევი, არა და რეალურად მოხდა ეგ. თავის თვალით ნახა ელისე მეგ. იესო კიდე ღმერთი მოვიდა და აგერ დაყო იმერსა და მაგანაც ჩაატარა სასწაულები და არა განდიდებული სხეულით დააბრუნა ადამიანები. მაგრამ გააგრძელეს ცხოვრება, დაიშალა და გადავიდნენ. თავადი ესო განდიდებული სხეულით დაბრუნდა დედამიწაზე 40 დღით და ისევ წავიდა, იმიტომ რომ განდიდებული სხეული იყო და ნელ-ნელა დაშორდა. ჩვენ ყველა ვარიანტი ესე იგი არ უნდა გვაშინებდეს გარდაცვალების ქრისტიანებს. ხო, ეს აუცილებელი მოვლენა არის და შესრულდეს ეს. ადამიანმა უნდა დატოვოს ეს ხრწნადი ცოდვილი ბუნება. გამოსყიდვა შეეხო ესე იგი მთავარს, სულის აღორძინებას, ღმერთთან ურთიერთობას და აქ გარდაცვალებამდე ჩვენ ცოცხალ ღმერთთან ურთიერთობს გაცოცხლებული ადამიანი და იმ ცოდვილ ბუნება ისა სხეულს, რომელიც მანამდე მიბდეკილება ქონდა ტენდენცია ცოდვის ჩატენისაგან, ეხლა კი ამას აჩერებს. ელოდება დროს, როცა ახალი შემოსება. ახალი შემოსვე ელოდებოდა პავლე. თორე ის დაბადებული კაცი ყველანაირად ისე და როგორ უხაროდა რომ ეს სხეული როდის ჩამშორდება და ახალს ელოდებოდა და უცხეულობა გულ შეუწუხებს, ხო? არ ეს სხეულიც. მისტიკური სული ადგმინდა. ობიექტური რეალობა აღდგომა, რამე თუ იესო ქრისტე აღდგა. კიდევ ვიმეორებ, ქრისტეში ყველა გარდაცვლილი, ვინც ქრისტეში გარდაიცვალა, ყველა აღდგება ქრისტეში. ამიტომ სიკვდილი ადამით შემოვიდა, სიცოცხლე ქრისტეთი. სიკვდილი კი რა არის? ღმერთს დაშორება. იესომ რა გააკეთა? ღმერთს დაშორებული ადამიანის ცოდვა გამოისყიდა, დაგვაბრუნა ღმერთთან და ველოდებით მასთან ყოფნას, რომელიც არის ნეტარება. ამიტომ ნეტარ არიან სულით გლახატნი, ხო? რომლებიც სულიად დამოკიდებული არიან ღმერთზე თავისი რწმენით და ცხოვრებაში სულ მას მისი იმედი აქვს. ო შეიძლება ქრისტიანი იყოს ადამიანი და ბღავილით გადიოდეს იქით ქვეყანაში. ესე იგი არ არის ქრისტიანი. დაბადებული ადამიანი ერთ სული აქვს, როდის შეხვდება მას. აი იობიც ამას იძახის. დავითი ხო ამას იძახის. და პავლე ხო ერთ სული აქვს წასვლა, მაგრამ იცი რა საქმე უნდა გააკეთო და ერთი სული აქვს იმას. არსად არც
ესეთი საყვედურებს იძახის ბოლოს იგი რამოდენიმე წელი, სულ ორი წელი გამოგზავნა პატიმრობის უკვე დარწმუნებული არ უკვე ის დასჯიან. და როგორ ხდება იგი ამ მდგომარეობას? იქიდან ხალხს არიგებს რა. აი წმენა რა, წმენა რომელიც ობიექტურია. პავლეს წმენა განსხვავდება ფანატიკური წმებისა. ფანატიკური წმება რა არის? უგონო, არარაციონალური, რაღაცა ირაციონალური მისწრაფება რაღაცა მოვლენა საგნისაკენ, რომელი მოვლენა საგანიც როგორც სუბიექტს ისე აღიქვამ და ამას უწოდებს შერწმენას. ასეთი არ არის ქრისტიანობა. ქრისტიანობა არის ობიექტური რეალობა იესო ქრისტე და იგი მოდის ჩემთან რომ გადამარჩინოს, ჩამეხუტოს, მიმიღოს თავის ოჯახში, რამეთუ მისთვის გავჭდით ჩვენ სულ. ახალ ცათ ახალ დედამიწაზე უნდა შეივსოს ადამიანები, გამოსყიდული ადამიანების პლანეტა არის ეგ. გამოუსყიდველები იქ არ მხვდებიან. ამოუსყიდველი არის ადამიანი, რომელმაც არ მეიღო იესო ქრისტე როგორც გამოსყიდველი. შესაბამისად იგი არ დაიბადება. პიროვნება, რომელიც მიიღებს იესოს გამოსყიდვას, დამიჯერად დაბადება იწყება. დააკვირდით და მიხვდებით. არ ჭირდება მას სხვა რაღაცეები. ეს რწმენის სფეროა. რწმენა არის გამტარი და მუშაობს სული წმინდა და ნაყოფებით მიხვდებით მერე. აი ნაყოფებით, აი რა ხდება თქვენს გონებაში, აზრებში. ჩამოთვლილია ეს ნაყოფები, ხო? აგიტო რო არ დაეტოვებინა, ეს აბა ვერ გავიგებდით. ყველა იტყოდა მე დაბადებული ვარ და როგორც დღეს სექტანტები იძახიან, გაგორდებიან დორბლებს ყრიან და მე დავიბადე. ხედავ და ნახევრად გიჟია კაცი რა. უფრო დაბადებული კომუნისტი კაი აკადემიკოსი არის უფრო ვიდრე ეს. განსხვავებას კი ის უკეთესია. განსხვავება ხო უნდა ჩანდეს დაბადებული ადამიანსა და პარშოვის ხო? ამიტომ აი არამოწმებენ ისინი რომ გვითხრა დაგვიტოვა სული წმინდა ეს რო არ დაეტოვებინა გეუბნები ვერ გავარჩევდი მე ვინ არის. თუ კაცი იძახის და მიტყვის რომ მე ესე მწამს. ამიტომ როგორ ვატყობ მე რომ ის დაბადებული არ არის, ჩამოწერილი ნაყოფები არც ერთი არ მუშაობს იმ კაცში. არ მინდა გამათი იყავი ხო? არა ხარდავთ. სულის ნაყოფები ჩამოწერილია, ხო იცით? გალატელთა წერილში. ყველაფერი ცალკე დაამუშავეთ და გადაიღეთ თქვენ თავზე. არ გარდაიცვალოთ არავინ დაბადების გარეშე. ნებისმიერ დროს შეიძლება ეგ მოხდეს. არა ხარ, ვერ წუჩი მოხდება ეგ. ყველა ადამიანი განსაკუთრებით ადამიანები რომელიც გამოხუცებული არიან ეს სიტყვა გავატანოთ რა. გავატანოთ უთხრათ გულ ფოინანიოს, იმიტომ რომ ყველა ჩვენი საყვარელი ადამიანი გვინდა რომ არ იყოს ჯოჯოხეთში წასული. აბა რა არის სიყვარული? მინდა რომ აქ გიყურე, ფიქაც გიყურო. აქ კიდე ვიტანჯებით და იქ არ ვიქნებით დამოკიდებული ერთმანეთზე, საჭმელზე, სასმელზე, მოხუცი ვარ და უნდა მოგიარო, მოხუცი ვარ და უნდა მომიარო. ამიტომ არავინ არ მოკვდეს ისე რომ აი ეს წმენა არ გავატანოთ. ვეცადოთ რომ ყველანაირად ეს ჩამოუყალიბოთ ლოგიკით, მაგალითებით და მიხვდება ის, მიხვდება. მართლა გაკერპება ვის უნდა. არ გამოდგება რა ეს რიტუალების შესრულება. და თუ არ დაიბადა კაცი, იყავი კიდე მართმედებელი იყავი და კიდე პროტესტანტი ქრისტიანი იყავი, სისულელი იყო. რამდენი ეცით პროტესტანტი ქრისტიანი? თემს ოფლო ქრისტიანები არიან, გერმანელები, ავსტრალიელები, ნახეთ რა ტიპები არიან რა. არავინ არ დაბადებული, ძალიან ცოტანი არიან. მე არ ვიცი რამდენი, მარტო ღმერთმა იცის. და მე ვნახავთ რამდენი იქნება. ეხლა არ ვიცი. მაგრამ ის რომ აი ეს ახლა ქრისტიანობა ეს არ არის, რასაც მე ვხედავ. თელის რუსეთი, თელი საქართველო ეს არ არის სწორი, ეს ქრისტეს არ ვთქვია. აქაც უნდა ეთყობოდეს ადამიანს, რომ ის უკვე შეიცვალა რა. აქ თუ არ ახარ შენ ახალი ადამიანი, გარდაცვალების მე როგორ იქნები ახალი ადამიანიო? აი ეგ არ უნდა არ არის. მუსულმანებს არ უნდა, ინდოელებს და იმებს. ჯანდაბამდე გზაქონია იმათ. საწყენია რომ ქრისტიანიც არიდებს ამას. ვერგებულობს და იმიტომ საწყალი რა. არა დარჭიდება ამას გაგება. იდებით წერა ისეთი თეზისები არის იქა გამიგეთ აი და მიგინიშნავთ თუგინა ტელეფონებს ახლა ეს სპონტანურად წამოიწოს საუბარი და გადაგიშლით და მუხლი მუხზე გაგიხასავთ სა და აპკვირდით მე ადრე ამ ციგნებს რო კითხულობდი დიდ ყურადღებას კი არ ვაქცევდი. აი ადამიანის ჩევა არის კითხულობ და თვალებს გადავარვე. აი რაც უფრო დრო მიდის უფრო და უფრო ის ნადგილება უფრო ახლებურად დავინახე. ბიჭო როგორ ამივაქციე? იძახი ყურადღება მას, ხო თვითონს ვიცოდი. აი მექანიკურად, ხო, კი, არის, ავტომატს გილოცავ, ამინ. გააზრებული კაკ, გაშინაგან და მე შენ დაბადებული ხარ. სხვა კი არა, შენ დაბადებული ხარ, შენ თავს უთხარი. რა არის დაბადება? აი რა პროცესია ეს? ფიზიკურად დავიბადე. ფიზიკურად დავიბადე, მყარი ვარ მეუნება სახარება. არავინ არ არის მართალი. აი მე თან კიდე წინ აღდებობა, თუ ფიზიკურად დავიბადე, რანაირად ვარ მყარი, რაღაც იმას ხარ შეიძლება. ა აქაც შინაარს უნდა შევიტანო. ზე ღმერთს დაშორება ნიშნავს სიკვდილს. მე ღმერთთან არ ვარ. ხომ არ ვიცნობ. აი სახარებამ რა მოიტანა? ვისელოდებოდნენ. სამყარო მესიას ელოდებოდა, მესია მოვიდა და არ მიიღეს.
არ მიიღეს, იმიტომ რომ ისინი მესიაში ხედავდნენ ბელაც, რომის იმპერიისგან გამათავისუფლებს. ეს არაფერი არ გააკეთა იესომეს, რაც უნდათ მათ. უფრო უკეთესი გააკეთა და არ დაიჯერეს. და ვინც დაიჯერა, ისინი თავისი შვილებად მიიღო მამა. მისცა მათ ხელმწიფება, ღვთისმშვილი საგახთომისა, გახსოვთ იოანე სახარება. იცირწმუნაო. ამიტომ ეს ჯული მოსედან, მადლი იესო ქრისტედან. ეს ჯულით კვდებით, მადლით ცოცხლდებით. ჯული ადასტურებს ჩვენს მკვდარ ადამიანის არსებას და ძველი აღთქმის რიტუალების სწორედ ეს იყო. ვახ, რა მკვდარი ვარ, როდისმე მიიღეს ღმერთი. არ მიიღებს სანამ იესო არ მოვა. მანამდე შენ დაელოდე ამას. ეგეც კაი რამეა. ძველ აღთქმაში ვინც აი ეს ამ წმენაში დარჩა, არა რიტუალებს, არამედ გამომსყიდველის წმენას ელოდებიან ისინი. ელოდებიან. და ამით გარდაიცვალენ და შესაბამისად რიტუალებს ატარებენ სწორედ აი ამ წმენის შესატყვისი რიტუალები. დღეს ჩვენ წმენის შესატყვისი რიტუალები იცით რა არის? იესო ქრისტეს განდიდება, მოყვას ის სიყვარული, ქველმოქმედება, სიყვარული ერთმანეთის, ტკბილი რაღაც სიტყვები ადამიანთან, მოფერება, გაზიარება, აი ჩვენი ფსხოლი შეწირვა. გადახედეთ რა ხდება მართლმადიდებლობაში. ძველი აღთქმის კაცი კიდე რიტუალი შესატყვისი, წმენის შესატყვისი რიტუალი ყო ის. ესე იგი რა არ წმენა? როგორი ესა ცოდვილი ვარ მე. ეხლა ქრისტეს მერე მადლობა აღარა ვარ ცოდვილი. ამის შედეგად ქრისტემ რვა იყო გამათავისუფლა მამასთან მივედი. ლოცულობ სიბძნებს თქო რაღაცა ნელ-ნელა ნე ჩემი ახალი ადამიანი იყვება ამ ძირფასი სიტყვებით ბიბლიაზე. და რა კარგია რა, რომ აი აღარ გაშინებს აღარაფერი, რაღაცნაირად კარგად ხარ, აი იყარს ეს სამყარო, ეს საუკეთესია. სიცოცხლე მაგარი რამეა ხახნო. სიცოცხლე აღარ ვიქნებით რა ესე დამოკიდებული, ვაიმე ვტები, ავათავარ ისა ამიჯერეთ სიცოცხლე არის. არის უკეთესი, უკეთესი სიცოცხლეა. მაღალ ხარისხშია, მაღალ ხარისხში ხალხო. აი ამადერ თხილათ ვიყოთ თორე თუ დავშორდით ამას, ამაზე უმდაბლეს ხარეში თუ ამოყავით თავი, ჩვენი საქმე იქიდან გამორიცხულია. ასე რომ აი განცხადება არის და სატანამ სწორედ დაბლოკა ეგ ადგილები, შექმნა ეს ორგანიზაციები, განაწესა ადამიანები და ერთმანეთ რითაიან დაკავებული. ხალხი ხუცობა ტონობით რა, ქრისტეს სიყვარულის გარეშე იცით რამდენი მოკვდა? ამიტომ ევანგელისტი ნიშნავს ცოცხალი ღმერთის სიყვარული უნდა შეიტანო ადამიანში. შიოლაშვილი ისე კვდება, ეგ არ გაუკეთებია. ვერც გააკეთებს, მღვდელი ამას არ აკეთებს. არ დაუშვებს სატანა. უნდა გაიხადოს, მაგრამ მოტრიალდეს, მღვდელი აღარ არის და გახდება ევანგელისტი. ევანგელისტი კიდე რა, ევანგელია ასე ხარება, სიცხარი, რა უნდა მახარო? გადარჩენილი ხარ. ცოდვა გამოსყიდულია და ამის შედეგად შენში შესაძლებლობა ეძლევა სული წმინდას ახალი ადამიანი წარმოქმნას. და ახალი ადამიანი ლაპარაკობს სიახლეზე მუდამ. გააღებ ის და სული მასზე ლაპარაკობს. რაზედაც ახარ შეყვარებული ხო იმაზე ლაპარაკობ. თუ მაგარა გიყვარს ხინკალი, სულ ხინკალზე ლაპარაკობ. ლუარსაბ თათქარიძე და დარეჯანი ძალიან მაგარი შეყვარებული ხო საჭმელზე. მთელი მათი აზროვნება საჭმელზე იყო ლაპარაკი. ესეთი ადამიანის მონება, აი ვის რასაც ძლიერი სიყვარული აქვს, სულ იმაზე ლაპარაკობს. ვისაც ქალები იყვარს, სულ ქალებზე ლაპარაკობს რა 24 საათი რა. ვისაც ხელოვნება უყვარს და რაღაცა სულა გაუთავებლა ტვინს აღჭამს, ავაწამო იმაზე ლაპარაკოს. ეს ხო ნახდია? ამაშიდაც ვატყობთ, შეყვარებული ხარ ქრისტეზე? აი იმაზე ლაპარაკო. შენ შეყვარებულზე ლაპარაკობ და დაგილაგებს იგად ეს სავალდებულოც არის ხო ამის გარკვეული ამ თემაზე ლაპარაკი. ეს პიროვნებაა საყვარელი. ესე გითხრა ღმერთმა. არ შეიყვარებ, არც შეგიყვარებს. უკუაგდებ, უკუგაგდებს. ეს მოთხოვნილება ესეთი გავაკეთინა, რომ ეჭუბოთ? არა, მე არანაირი ჩხუბი კაცო პირიქით, პირიქით მე უღირსი, მე ვიგინდა რა, აი ესეთი რამე გააკეთა ჩემზე. მე არ მისახურებდი ამას არანაირად. არანაირად არ მისახურებდი. აფელი მე არ გამიკეთებია თელ ცხოვრების მანძილზე, არაფერი. ეს რა საქმეა ხო? სახლის შენება ვთქვა, ის დამთავრება რა, ეს საქმეა ხო? რატო გონია რომ ჩვენ საქმეს ვაკეთებთ? ამიტომ ნახეთ ღმერთმა რა, აი მაგისთვის კი არ გაგვაჩინა საქმეები ვაკეთოთ. ცოტა დაცემულ სამყაროში რა საქმე უნდა აკეთო? ამიტომ ჩვენ ველოდებით უკეთეს. აი ახლა რო ცოცხლობ ჩვენ ქრისტესთვის ცოცხლობთო. ამიტომ ქრისტიანი დაბადებული ცოცხლობს ქრისტესთვის. ხო, ადამიანები კი ცოცხლობენ საქართველოსთვის, თქვათ გერმანიისთვის, ამერიკისთვის, ლიტერატურისთვის, კინოსთვის და ხელოვნებისთვის ცოცხლობენ. პავლე იძახის, ახლა რო ცოცხლობ მე კი არ ცოცხლობ, ქრისტე ცოცხლობს ჩემში. ჩემში ძველი კაცი მოკვდა, ახალი გაცოცხლდა. ნახეთ რა უცნაურ ძველი წავი და ახალი მოვიდა. ახლა სიკვდილიდან სიცოცხლეში გადავედით. რა კარგი სიტყვებია, მართლაც სიკვდილიდან ქრისტე შენ სიცოცხლეში გადავედი, აქ იგრძენი ეგა. აქ იგრძენი და რა, უფრო რა კარგად ახარ. არ შეიძლება მე ეს შენ გააღო პირ და ამაზე ვერ ელაპარაკო. დაბადებული ადამიანი ამაზე ვერ ელაპარაკობს, ესე იგი საყვალეზე ვერ ელაპარაკობ.
ტვინს ამოგიღებს ტიპი, თავის შეყვარებულზე დაგიჯდება და ტვინს წაგჭამს. და დაგუღლის. არაფრის მომცემი არ არის, შენ გიყვარს ესე, მე ხო არ მიყვარს, რას მაყვარებ. მაგრამ იესო ქრისტე ისეთი არსება არის, ღმერთი ყველასთვის ეს, ყველასთვის არის ამის სიყვარული. ამიტომ არის გიყო, გიყო ქრისტიანი ნიშნავს რა დოზით ახარ ღმერთთან, როგორი ჩნდო და როგორი მიგაქ მეორე ადამიანთან ამ ეს სიყვარული. წარმოაჩენ შენ მის სახეს, მის ინტელექტს, გაცოცხლდა შენთან ის რაც გადაფხეკილი იყო ეს პატარა ხატი და მსგავსება ღმერთისა, ანარეკლი ხარ, წარმომადგენელი ხარ, არ შეარცხვინო, შეარცხვენ ტყავი გაგზურებო. ამიტომ ეს სულიერი ნაყოფები, რომელიც ჩამოთვლილია პავლეს წერილებში ძირითადად, ხო, და არა მარტო მათ, კეთილი მიმოდოთ დავიდა და ამოვწეროთ და ჩვენთან შევეკითხოთ, რამდენად ხართ ქრისტიანი? არა სიტყვით, არა მეტაფორით, არა სიუჟეტის ცოდნით, არა ბიბლიის ქრონოლოგიური ცოდნით, შეიძლება იცოდეთ და შეიძლება არა, მაგრამ ძირითადად რა უნდა ხავს წაიკითხავ და იმახსოვრებ. რაც დაიბადე. დაბადება თუ არ მოხდა, ამის მეხსიერება რა, ეს დაბერდები და დამთავრდება ამის ამბავი. ტვენი შეწყვეტავს ფუნქციას და მეხსიერებაც აღარ იქნება. მე დაბადებული ვარ თუ არა? არის თუ არა სწორი დაბადება თუ მოგვატყუა იესო ქრისტემ? ეს გვატყუებს ეს კაცი? არა. დაბადება არის სასწაული. დაბადება არის საიდუმლოება. ეს გონებით არ გადმოიცემა. ეს უნდა იგრძნო და უნდა შეამოწმო იმ ნაყოფებით, რომელიც იესო ქრისტემ დაგვიტო სულიწმინდის მეშვეობით. პავლე. ერთია ხო სამისა სულიწმიდა და ჩამოთვლილი არის ხორცის ნაყოფი, სულის ნაყოფი. აი ორი კლასია, ორი ადამიანია. მკვდარი ადამიანი, ცოდვილი ადამიანის ნაყოფი ჩამოწერილია, ცოცხალი ახალი ადამიანის ნაყოფი ჩამოწერილია. ეხლა შევისწავლოთ და თქვენ თვითონ დააუსვით თქვენ თავს აი ესეთი კითხვა. ხართ დაბადებული თუ ჯერ კიდევ ძველი ადამიანი ხართ და სასრაფოდ სანამ ძველი შევედა და გააცნობიერეთ, დაიბადოთ. დაბადება კი თქვენზე არ არის დამოკიდებული. აი პირდაპირ წერი ეფესელთაში, შენ თუ იწამებ ამ ხსნელს და რწმენა გადარჩენის რწმენა საჭირო და არა სამღვდელთან რომ დადიხარ. ეს სპასაივშე ვერა. ვერა რომელიც არის სახსნელი გადასარჩენის რწმენა. აი ეს თუ გაქვს, ეს აკეთებს იმას, რასაც ქვია დაბადება. დაბადების ნაყოფები კიდე თვალსაჩინოება არის იმისა, რომ დაადასტურო, რომ შენ დაბადებული ხარ და ეჭვი არ შეგეპაროს. და მუდმივად კონტროლზე ამას მტერი კი ყავს სიცოცხლით. ოღონდ არ დაიბადო და რელიგიაშიდაც გაგიშვებს სატანა. ოღონდ არ დაიბადო. ოღონდ იესო ქრისტეზე არ ილაპარაკო. ოღონდ ეს არ მიიტანო. ყველანაირად აგიჯანყავს ყველას და შეგე ისე გაგლანძღავენ, გაგთათხავენ, გაგინებენ, ყველაფერს გაგიკეთებენ. ცოლს აგიჯანყებენ, შვილს აგიჯანყებენ, სამსახური შეიძლება დაგაკარგინონ, მაგრამ არ უნდა დათმოს რა. დათმობს სულს და კარგავ. სულს და კარგავ, ჯოჯოხეთი გარანტირებული გაქვს. სულით კი ხდება ღმერთთან ურთიერთობა, ასე მოგვაწყო ღმერთმა ჩვენ. აბა სამშვენიერი ცხოველებსაც აქვს როიცოდეთ. ჩვენ რაც დავკარგეთ, რა ნაწილიც მოკვდა ჩვენში, იესო მე დააბრუნა. და გითხრა მაგან აგვიხსნა და ჩაიწერა. თუ ახლა იოანე მახარებელი გვატყუებს თქვენ ამ ფილოსოფიას შემოგთავაზა, ეგ ყოფილა თეოლოგი და არა ქრისტიანი. თეოლოგი რომელიც რაღაც ფილოსოფია, ამ დროს ეს მეთევზე კაცი იყო, წერაკითხვის უცოდინარი და ასად არ წერია რომ მაგან განათლება მიიღო რომელღაც უნივერსიტეტში ფილოსოფიის დოქტორობა დაიცვა და გვთავაზობს ეს შტაინერი კი არ არის. შტაინერი უკთავოს ის ან სვედენბორგი, შვედი მისტიკოსი, ფილოსოფი. არა. ეს პიროვნება არის, რეალური პიროვნება, რომელიც იესო ქრისტეს სამ წელსად ნახევარი დაზგებდა და უსაყვარლესი მოწაფე იყო იესო ქრისტესი. მან თავის თვალით იხიდა ყველაფერი, იმაზე რაც თვალით გვინახავს, იმაზე რაც ხელით მოგვიზე, იმაზე აი იმაზე. აი ეს წერე იოანეს პირველი წერილი შეიძლება. აი ამაზე გეტყვითო რა. ამიტომ ეს სარწმუნოა, პირველი წყაროა ეს, პირველი წყაროა. ეს არის მეათე წყარო, მეოცე, ოცდამეათე. ხო, 10 საუკუნის მერე გადმოცემით კაცი რომ ელაპარაკება. ეს არის პირველი წყარო. იესოს, ესე იგი, ძალიან დიდხანს ამან იცოცხლა, ეს არის უკანასკნელი მოციქული, რომელიც დედამიწაზე ცხოვრება დაასრულა. ყველაზე დიდხანს იცოცხლა და ბუნებრივი სიკვდილით გარდაიცვალა. ეს თავისი რწმენის გამო არ დაუჟიათ, უბრალოდ შეავიწროვეს, გადასახლებაში იყო და ძიმე სამუშაოებს ასრულებდა, მაგრამ სიკვდილი ეს მოხუცებულობამდე თითქმის 99 წლამდე მიაღწია, გარდაიცვალა და ბოლო ეს არის ნაშრომი ამ ესქატოლოგიური მანდროიცოდეთ და მოვლენებთან უახლოს იყო ეგ. ხო, ეს ანდრეამ ეს მოესწრებოდა, ხო, წარმოიდგინეთ, იესო გამოდის ასპარეზზე 30 წლის ასაკში, ეს არის 27 წელი ახალი წელთაღრიცხვით. იქიდან მოყოლებული ამ იოანე მახარებელმა იცოცხლა პირველი საუკუნის ბოლომდე.
ესე იგი, რამდენი გამოდის? 27 წელი არის, ხო? ესე იგი 70 წელი, 20 წელი შეკნებოდა 90-ის თავისუფლად, ხომ? სულ ახალგაზრდები იყვნენ ესენი, რომ იესოს დაემოწაფნენ, ხომ? სულ ახალგაზრდები. და იესოს გარდაცვალებიდან, ესე იგი, ნუ ცათამაღლებიდან რაღაც 40 წლის თავზე, სულ 30 წელს დაიწყო პირველი აი ამაზე წიგნების ახალი აღთქმის უკვე შექმნა. და პირველი ასეთია იაკობის წერილი. ხوارგონეთის მათეს מחარება პირველი. პირველი არის იაკობის წერილი. ქრონოლოგია ხوار არის დაცული. ისევე როგორც ბიბლიაში პირველი წიგნი არ არის მოსეს ხუთ წიგნეული. პირველი წიგნი არის იობი. ეს არის დაახლოებით 22 საუკუნის წელს აღრიცხვით. მაგრამ ბიბლიაში ნახე სად არის განთავსებული თემატურად. ქრონოლოგიით ეს პირველია, მაგრამ ბიბლია თემატურად მოაწესრიგა გაღმერთმა. ასევე ახალი აღთქმაშიც თემატურად არის მოწესრიგებული და დაალაგებული სწორია. აი რო როგორი რედაქტორი ყავს. ესე იგი ღმერთის სახით ბიბლიას, მაგრამ პირველი ჩაწერა, ვინც გააკეთა, ეს იაკობის წერილია. უცნაურია ხო როგორ ხდება? ამ დროს გადაშლილი და ახალი აღთქმა იწყება მათი מחარებლიდან. და სწორია. როგორ დაალაგა ესე, როგორ გააკეთა? ამაგარი ხო მათე მარკოზი, ლუკა იონი, არის საქმე მოციქულა, ეგეც სწორია. ამას უნდა მოყავდეს საქმე მოციქულა და მეორე მოდის წერილები. ესე იგი თემატურად სწორად არის დაალაგებული. ქრონოლოგიურად ვინ რას უსწრებდა? არა. სახარებიდან მაგალითად მარკოზია პირველი. ახალი აღთქმა პირველი იაკობია. მეორე მარკოზია. ესე დავალაგოთ, ტვინი აგვერევა. თემატურად უნდა დაალაგო, თემებით, თანამიმდევრობა. და ამავე დროს ჩვენ ისტორიული ისინიც გვაქვს ქრონოლოგიის ხასრო გავავლებთ, ხომ? ესეც უნდა ვიცოდეთ, რო ვსწავლობთ. მთავარი გადამწყვეტი ეს კი არ არის ახლა ჩვენთვის. მთავარი ის არის ეს რითი განსხვავდება მანამდელი არსებული რელიგიებისაგან. და საერთოდ ეს რამდენად სწორია. რაოდენ გაოცებული ვართ, რომ თურმე ამ ციკში გადმოცემული არის უცნაური რამ. ღმერთი განკაცდა. მსგავსი რამე არც ერთ რელიგიაში არ არის. უფრო მეტი, ღმერთი განკაცდა, ორი ბუნება აქვს. 100% ღმერთია და 100% ადამიანი. თან არის ადამიანი უცნობელი. ადამიანი, რომელიც ისეთ რამებს აკეთებს და ლაპარაკობს, რომ გაოცებულია ყველა. თავად ვერ მალავენ გაოცებას და იძახიან, კაცს ესე არასოდეს არ ულაპარაკიაო. მერე რა არის ეს რა ცოდვის ის უფლება ვისა აქვს ცოდვის მოხსნის მარტო ღმერთსო? ასევე პასუხობს იესო რომ არა მარტო ეს, ნახეთ, ესე ჩემი ძლია ადექი და გაიარა. შორი მანძილიდან ადამიანის განკურნება. რაღაცას ეტყვის წადის შენ ბავშვი არ მომკვდარა ცოცხალია. მიდის სახში საათს დახედავენ რომელ საათზე მოხდა ესა? აა როცა იმათქვა. გაოცებულია ყველა. უცნაურობა არის ის რომ 5 თევზით და 2 პურით როგორ უნდა დააპურო 5000 კაცი? ეს არ ვიცი ამაზე დიდი უცნაური. თან კიდე ნარჩენები 12 გოდორი გვაიღეს. წადა ახსენით ახლა ეგა. შეიძლება ეს ახსნათ. ჯერ პრაქტიკულად ავიღოთ 5 პური მაგალითად. რან პატარაზეც არ უნდა დავტეხოთ ესა? 5000 კაცი კი არა. მე მგონი 100 კაცი 50 კაცზე ვერ გავანაწილებთ. აი 5 პური როგორ ამდენად რა როგორ დაგჭირდა გრამებად თუ რაღაცა ატომებად. უცნაურია დატეხა, აი აკურთხა, გამრავლდა. მერე ჭამეს ხო, ნარჩენები დარჩა, კაცო 12 გოდორი. შეიძლება პურისგან და თევზისგან ნარჩენები დაგჭე. სასწაული ეს ხო. შიერ ხალხმა რო ნახა რო ასეთი საშუალებით აძღობდა შიერ ხალხს, ამიტომ დაძდევდა ბევრი იესო ქრისტეს. და ის კიდევ დაინახეს რომ ეს სასწაული იმიტომ კი არ მოხდა რომ სულ გაჭმევდა გასმევდ. მთავრესია მთავარი რო ცოდვილი ბუნების გამო ვარ მოსული რომ მოგხსნა და ღმერთთან დაგაბრუნოთ. იესო ქრისტემ სწორედ ეს გააკეთა. ცოდვის გამო რომ დავშორეთ ღმერთს და ამის შედეგად სიკვდილია, სიკვდილი ღმერთთან მარადული დაშორება, ეს გაიტანა ჯვარზე და ჩემი ცოდვილი ბუნება დაბადებული რო არ ვიყავი 2000 წელს ადრე გამოისყიდა. მე კიდე რომ დავიბადე 2000 წელს მერე შევხვდი ამას გავიცანე და მადლობა გადაუხადე. ესე იგი არ ვიყავი დაბადებული და ჩემი ცოდვა გამოისყიდა. რატო? იმიტომ რომ ადამიანში მოვიაზრებოდი მე. ადამიანში, ადამიანს ცოდა და მე იქ მოვიაზრებოდი, შესაბამისად მევწოდე. თუმცა ფენომენში არა ვარ, არა ვარ დაბადებული. იესო ქრისტეს მერე 2000 წელი გავიდა. ხო დიდი დროა. 2000 წელი ეს პლანეტა ნახე რამხელა გახდა. ხო დემოგრაფიულად. და მე რო დავიბადე და ამას შევხვდი მე წერილობითი ფორმით, დამაფიქრე ამან და ნახეთ რა კარგი რაღაცა არის. შევხვდი თვალი გურგლი არ დავრჩი. და მადლობა გადაუხადე. მაგის მერე მე ჩემი ცხოვრების წირვა არის. იმითებების შესრულება რაცა თქვა. ამარი დააღმჭირდება ცხრის დაკვლა, ჩემი ცოდვილი ბუნების ვაიმე მიშველეთ, მეონანიება. აღარ მან აიღო ჩემი ცოდვები. მე არც ვიყავი დაბადებული, უკვე ჩემი ცოდვები ჯვარზეა გაკრული. ჩემი დაბადება იმით არის საინტერესო, რომ გავაცნობიერე ჩემი ცოდვილი ბუნება და
მადლობა გადაუხადე რომ მაგას 2000 წელს ანადავებად უკვე გამოსყიდული ქონდა. ხდებით აი ოპერატესობა გვაქვს. აი ამის შედეგად უკვე ჩვენი სხვალფსეჭირო არის ბაგე გახსენი და განადიდე. ებრალთა წერილი. ვინც ეს არის ის მეგობრებო, ის ავიც ის ტყემალზე ის. ამიტომ ქრისტიანობა არის მაგარი რამე რა. ქრისტიანობა სიცოცხლეა, ახალი სიცოცხლე არის, მაღალ ხარისხში. სიკვდილზე გამარჯვება არის. ან სიკვდილზე გამოიმარჯვა ხალხო, ამას ვერავინ ვერ შეძლებს. ვერცერთი მეცნიერი, ვერავინ გამორიცხულია. იესო ქრისტემ სიკვდილი დაამარცხა. შეგვარი გაღმერთთან, ამიტომ შვამავალი არის იესო ქრისტე. არავინ და არაფერი შვამავლად. არც მოვლენა, არც თილისმა, არაფერი, არც ჯვრის ჩამოკიდება შვამავალი არა. ჯვარი მხოლოდ და მხოლოდ შეგვაგნებინებს იმას, რომ ცოდვილი ბუნება გამოსყიდული იესოს მიერ და პატივს მიაგებ. ამიტომ ნახეთ, იესო ქრისტე არის ჩვენი შვამდგომელი მამასთან. არც ღვთისმშობელი, არც წმინდანები, არც გაბრიელი, არც არ არც ერთი მოციქული, არც მოსე, არც ისუნავინი, არავინ. ესენი არიან ადამიანები, საყვარლები, თავის დროს და გვასწავლიან როგორი ურთიერთობა ჰქონდათ ღმერთთან. მაგრამ ჩვენი შვამავალი, პირადად ჩემი, მამა ღმერთთან არის მაცხოვარი იესო ქრისტე. სული წმინდა კი ამას მიდასტურებს. სული წმინდის არსებობა ნიშნავს მუდმივად რომ იესო ქრისტეს მაგზე მალაპარაკებს. სხვანაირად თქვენ ვერ გაიგებთ, დაბადებული ხართ თუ არა. მოგლეთ, ან უნდა ჩავთვალო რომ მე მოუშტვინე და გიჟი ვარ, ან კიდე რეალურად. ეხლა თქვენ შეამოწმოთ. მე რო ამაზე ვლაპარაკობ, ან უნდა შემარაცხოთ მე ვაფრენ. ფანატიკოსი ვარ, ფელი ხوارის ეძახის. ან უნდა თქვათ რომ მე დალაგებული ვარ. და უნდა შევ რა კრიტერიუმი გაფასებთ ადამიანს, გიჟი, ვინ გიჟია, ვინ ჭკვიანი. რა მე შეიძლება რამე ორიენტირება არ არის სწორი აზროვნების თუ რა თუ ვიცი სად უნდა გავჩერდე და სად არა ასე რომ არანაირი ფანატიზმი ჩემში არ არის არანაირი ფანატიზმი არც პავლეში არ არის და პავლესთანაც ვერც მივალ მე მაგრამ გათანაბრებული ვარ თიმიტომ როგორც უყვარდა იესო ქრისტე მას არანაკლებად მიყვარს მე და არა მაქვს ის იმ ეპოქაში არა ვარ ეხლა კარდაკარ ვიარო ჯოხით და ქრისტიანობა გავავრცელო იმიტომ ამის საჭიროება დღეს არ არის ინტერნეტი ღმერთმა ჩავაყენა და შორი აი ავსტრალიაში შემეძლე ადამიანს დაველაპარაკო და ქრისტეზე დაველაპარაკო. ჩემი ჩასვლის გარეშე. თორე პირველ საუკუნეში რომ ყოფილიყავი მე ზუსტად ისე დავიწყებდი სიალოს როგორც დადიოდნენ მოციქულები. იმიტომ რომ თუ ეხლა ვარ ქრისტიანი, მაშინ რა არ იქნებოდი? და თუ ახლა აი ეპოქის გამო გავხდი ქრისტიანი, რა კიდე ეს მოცემულობა ავთავით ღმერთმა იცოდა რომ მე მაინც იესო ქრისტეს მივიღებდი, მე ზუსტად პირველ საუკუნეში ვიქნებოდი მისი მიმდევარი. აი, გინა ჯოხიც ერთყად ჩემთვის და გინაც ქვა ისრულად. თუ ამირჩებდა მოციქულად მაგას რა ჯობია. მაგრამ მოწაფეს ყველა ვარიანტში მოწაფე, მან ბევრი მოწაფე აიყვანა. ზოგი დაშორდა, მაგრამ მე არ ვიქნებოდი იმ კატეგორიაში, ვინც დაშორდა, იმიტომ რომ აგერ ვარ და აქ გამაჩინა, ესე იგი გარკვეული გაგებით რა შესაძლებლობებიც მომცა, იმ შესაძლებლობებით იმ არსენალით ლაპარაკობ იმაზე, რაც კარგი და საყვარელი არის. ამიტომ აღთქმა არის აი მე მომთხარი მაგას რა დოზით არის ამისთვის აღთქმა რა მეტაფორული არის ესა შეუძლია მას ამ თემაზე ესე გაუჩერებლად ილაპარაკოს ესე ვინც კი ყარს აი არ დავიღლები დილამდე ვილაპარაკებ ამ თემაზე სხვადასხვა ვარიაციები იმიტომ ეს კაი რაღაცაა რა და ისა იცი რა გაიგეთ გადარჩენი ხარ გააზრებული გაქვს მაშინ რაღაც წუწოლებ მაშინ რა სევდიანო გაჩერდი დაყაბულდი იყოს ხმერტოს ნება შენი და ნუღა წუწოლებ რა დაელოდე ღმერთს, რამდენიც მოგცა დედამიწაზე ცხოვრების მადლობა მოუხადე. მოგცა 70 წელი მოუხადოთ მადლობა, მოგცა 40 მოუხადოთ მადლობა. მოგცა 100 წელი? შეგვწყვეს, რა გავაკეთეთ 100 წლის განმავლობაში, გადახორცეზე იმის. განა გაგვიკეთები არა მე, რა თქვიდა გავაოცოთ ხალხი ციგნების წერით, ლექსების წერით, ნეტა ვინმე ლექსების წერით 64 შევა. მაშინ ისო ხომ ეთყოდა წერე ლექსები და შემოხვა. არ უწერიე? ასე რომ პოეტები კი არ იქნება 64-ში. 64 შეიძლება იყოს მეთევზეები, ხარაზები, ვინც ქრისტე იწამა. ესე იგი, აქ სოციალური ამ ქვეყანაში ჩვენ ვაფასებთ ისეთ ადამიანებს, რომლებიც სოციალურ კიბეზე მაღალ რანგში დგანან და დაუფასებელია ჩვეულებრივია და ქრისტე ასე არ მსჯელობს. ქრისტესის ყველა ადამიანი სოციალური კლასი იშლება, ვინც ქრისტე მიიღო. ეს იქნება ხარაზი. ეს იქნება ჩვეულებრივი ბოგანო, იესო დაიბადა აი შევაცათ სასუფეველში. ამიტომ დიპლომებით ჩვენი ქვერ მოხდებით რა. ვერც ლექსების წერით, ვერც მუსიკის დაკვრით, არ გამო, არც პოლიტიკოსობით. ხო გამორიცხული ეს. დაიბადე იესო ქრისტე მიიღე მხსნელად, რწმენა გადარჩენილი რო ხარ იესო ქრისტეს, აუცილებლად იმ შვილი ხარ.
მათ ხო არ მათქვა ეს? ხშირად წავიკითხოთ, რაც გითხარით. იესოს საუბარი ნიკოდემოსთან, შემდეგ იოანეს პირველი წერილი, კორინთელთა მეორე პირველი წერილის მთელი თავი ხო კარგია, მე-15 განსაკუთრებით. კორინთელთა მეორე წერილის მე-4 თავი, ეფესელთა წერილის პირველი თავის მთელი თავით განსაკუთრებით მე-13-მე-14. აი წაიკითხეთ ეგა. გახაზეთ, იფიქრეთ, დაფიქრეთ ამაზე. აღდგომის თემაზეა იყო ლაპარაკი. ჩვენ კი აღდგომა გვაინტერესებს, თორე აქ ახლა ვერცექინი გადამარჩენს. ტკივილიც მომივა. არავინ არ არის დაზღვეული ამისთვის. ძლივს ვდგებით, ძლივს ვჯდებით. ეხლა კი ვართ ცხვიტები. 80 წელისა ჩავებუქნებით, ვეღარ ავდგებით. თუ წავიქეცით, ფეხები გვიტყდება. იმიტომ რომ თხელდება ჩვენი ძვლები. მეგობრებო, აღდგომა არის რა. 2-3 კვირის მერე იზემებს ამას დასავლური სამყარო და იზემებს ქართველები, მაგრამ ქართველებისთვის აღდგომა არ ყოფილა. აი მთელი წელი. იმიტომ არის ეს ეტრაკული მდგომარეობა. ინდივიდუალურად არავის არ ჯერა მაგეზე, არ ჩიოლაშვილს, არც ერთ ყველს და ცხოვრებაც ნახეთ როგორია რა. ხო, აი ესეთი ოპტიმიストური არის ქრისტიანობა. გარკვეული გაგებით, ღმერთი გაითვალისწინებს მაგას და გაგაჩერებს და აი ახალი უკეთესი არის, ახალი. თავარია მაგ ძველ ცხეულში. შენი ახალი ადამიანი დაიბადა, ახალი ადამიანი, რომელიც იმდენად სიხარული არის გულში უთიეს, რომ აი ბედნიერია რა. და აი ურთიერთობა უნდა ღმერთთან. ლოცვა არის ურთიერთობა ცოცხალ ღმერთთან. ლოცვა არის ლაპარაკი ფიქრებით, ხმამაღლა, ჩუმად, შენი გაჭირვება, შენი სულ მაგას უთრიალებ, რა არის ბუნება, როგორი იყო ნეტა. გვეხმარება ის წერილი, რომელიც გამოგიგზავნა. სულ კითხულობთ ამას, იცის სულ ამას და აფორმებს ჩვენ ცნობიერებას, ჩვენ გონიერებას. იმიტომ რომ საღვთო წერილია, საღვთო, ესე იგი ღმერთის წერილია. საღვთო წერილი ისავს, ღმერთმა წერილი დაწერა ჩვენთვის. რომ დაეწერა ჩვენთვის. ჩვენ მაგის გარეშე რაღაც რელიგიის მიმდევარი ვიქნებოდით. რაოდენ მკრახელობა არის ეს წერილი ქონდეს ქართველ მოსახლეობას. ამას იგნორაციას უკეთებს და ეკლესიაში დარბოდეს და იძახდეს, მე მართლმადებელი ქრისტიანი ვარ. გამოდიოდეს გარეთ და ყეფავდეს წაღლივით. არავის სულიერი ნიჭები არ აქვს, რაი ნაყოფები არავის არ აქვს. არც ინტერვებელია ქართველიერი, არც მოსიყვარულე, არც დილობიანი. აი სულიერი ნაყოფები არავის არ აქვს. თვით ღვთელს არ აქვს სულიერი ნაყოფები. აზროვნება ნული. ხო? ქრისტიანული აზროვნება მე არ მომისმენი არც ერთი ოფიციალური მღვდლისგან. არც ერთი. ადრე გასაკუთრებით რა არის ეს აზროვნება? აი, ხო ლაპარაკობს აი ამ ბულოდოს გახშირდა მღვდლების ტელევიზია. დედა ბიჭო რა სეკულარები არიან? შეიძლება კაცი ლაპარაკობდეს, აი, სასულიერო მოღვაწე ხარ და არაფერს არ იძახი ქრისტეზე რა. აი, როგორ გესმის რა არის? აა, ნული. აი, ძალიან სეკულარები არიან, აი პოლიტიკა და როგორ არიან, იცი, პოლიტიკას იხილავენ აი ძალიან ესეთი ორგანიზაციული საკითხები და დაარქვეს ორგანიზაციას ეკლესია. ჯერთი ეკლესია არ არის, ეკლესიური ეკლესია არ არის საქართველოში, არის ტაძარი, მღვდელი. ეკლესია სხვა რამეა, გითხარით ხო? ეს ეკლესია ქრისტიანული ტერმინია. ეკლესია დასავლეთში არის. ეკლესია თუ არ ახლა ჩვენ აი ამ წუთში ეკლესიაში ვიმყოფებით, ეკლესია ვართ სხვა ერთ რაღაც სივრცეში თქვენ ადგილზე, შორს და აი გვაერთიანებს კომპიუტერი. ეკლესია არის ეს. ის ტაძარია. ტაძარში ორგანიზაცია, სინოდია, წესებია, ინსტრუქციებია და დააყალიბებს ეს ხალხი. ხო, აზროვნებაც როგორი ტოლო არის გაგიჟდებით რა. აღრეულია ვერ გაიგებ რა, როგორ რანაირად რასაწვევიან რა უნდა. როგორ არიან, იცი, ერთი ციხეში იჯდება და мама პეტრე წერს იქ დედა ტერეზა არის. აქ დედა ჟუჟუნა არის, იქ რაღაცა მეუფე გრიკულა არის. გადახედეთ, ნახეთ რამდენი მოხდელი იყო კაკების აგენტი ადროგეუნები. აგერ ბატონო დოკუმენტი იყვები ან. ეგ ვიცოდიმე. არგალიტაშვილი როა ეს აი კლიჩკებით არის უყველა. შიოლაშვილი პირველი არის სათ. რაღათქან მეტი რა, აი ხო ღმერთმა დაუშარო ეს ლუსტრება მოახდინა. აპაპაპა ბნელა ბნელა რასი ბნელია ნუ. ცნობილია რომ ეს შიოლაშვილი იყო კაკების პოტპოლკოვნიკი რა. ეგეთი იყო რა მეხუთე გაყופილიდან დაავალა ეგა. კლიჩკა ივერიელი. ღუდუშაური გვარად. არა მაინც მინდა და უწმინდესი და რა სომხებს არ აქვს ეგ ტიტული იქაც უწმინდესი დადიან სტალინთან. ნახეთ სტალინს რა წერილი მიწერა და თელი კოდლა რო ჩადიან და სტალინს რა ქებადიდება ქონდა. შეიძლება ქრისტიანი სტალინს იესო ქრისტე კეისარს ადიდებ და არც ადარ შემხედრი ეგ დიდება. мама ღმერთს განადიდა სულ. კეისარი კი არ გამდიდებია. ის ხო რომის იმპერიის იმაში მოვიდა. იყო კეისრის დიდება იქა. ეს ღვთლები კიდე სტალინი და ო სტალინო და შენ სულის ხსნაზეა ლაპარაკი და არა რიტუალები ამოვიღოთ მანდ და სამსახური შექმნათ ახლა და დავინიშნოთ ხელფასი და დავიქოთ სტატუსი მღვდელი, დიაკონი, დიაკვანი, ოი სინოდის ისა და ვიაროთ წინა უკან გიჟებივით ამ მაგარ მაქანებზე. დედა ეტირება ყოველს. მოვატარო, ჩემ კარგებ, არავის არაფერი არ შეჭება. იარონ მაგ ტყუილებში.